მოგესალმებით ძვირფასო ინტერნეტ მაყურებლებო. ეთერშია ჩემი საავტორო გადაცემა 90 წუთიlela ფრიდონიშვილთან ერთად რუბრიკით საზოგადოება და სამართალი. თქვენ შეგიძლიათ იაქტიუროთ, დაგვირეკოთ 2 18 25 19 დასვათ თქვენთვის საინტერესო საკითხები განსახილულ საკითხთან დაკავშირებით, ან გამოთქვათ თქვენი აზრები. ჩვენ დღეს სტუმრად გვყავს ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. მე წავიკითხავ მის რეგალიებს, მეშინია რაიმე არ გამორჩეს. ჟურნალისტური გამოძიების ინტერნეტ გამოცემა პრეს კავკასია-ჯის და ინტერნეტ ტელევიზია პიკატივის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი, ასევე ჟურნალისტები და იურისტები დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის პრეზიდენტი. მოგესალმებით, ქეთი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რესპონდენტის ამპლუაში ამ ბოლო ხანებში რა თქმა უნდა ძალიან იშვიათად ვარ, მაგრამ მაინც მომწონს რესპონდენტის ამპლუაში ყოფნა. ძალიან სასიამოვნოა. ქალბატონო ქეთევან, თქვენ დიდი ხანია ეწევით ჟურნალისტურ საქმიანობას. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ეს იგი უნდა მოყვე შორიდან. ცოტა მაგკითხვისთვის ნამდვილად არ ვიყავი მზად, მაშინ მოგიწევთ მოსმენა. ჩემი ჟურნალისტური მოღვაწეობა ბავშვობიდან დაიწყო. შეიძლება ითქვას მეხუთე კლასიდან. რატომ შეიძლება ითქვას მართლა მასე არის, იმიტომ რომ მე ჩემი ეს ეგრეთ წოდებული ჟურნალისტური მოღვაწეობა, ჩემი ჩანახატებითა და ლექსებით და პატარ-პატარა ინტერვიუებით დავიწყე გაზეთ ნორჩი ლენინელის რედაქციაში. ეს მაშინ ჩვენს პერიოდში ესეთი გაზეთები გამოდიოდა, ამიყავი განებევრებული ბევრი გაზეთით, მაგრამ იყო ეს საბავშვო გაზეთი, რომელიც რედაქტორი იყო ვლადიმერ ასლამაზიშვილი, დღემდე მახსოვს ეს პიროვნება ფიზიკურადაც კი აი გარეგნულად რაღაც უცნაურად მახსოვს და არ შემიძლია რომ არ თქვა მისი სახელი და გვარი და მოადგილე იყო მართო თომაძე. არაჩვეულებრივი საბავშვო პოეტი და ძალიან საყვარელი ქალბატონი. მე მათთან ავიდგი ფეხი, თურმე როგორც მომავალმა ჟურნალისტმა. შემდეგ, რაღაც 1-2 წლის შემდეგ, მე გადავედი ჟურნალ პიონერში, გამოდიოდა ასეთი გაზეთი და ამის შემდეგ იყო უკვე მე-9 კლასიდან მე ვიყავი გაზეთ ახალგაზრდა კომუნისტში. ანუ ჩემს ზრდასთან ერთად, ასაკობრივ ზრდასთან ერთად ალბათ, პატარა როგორც კორესპონდენტის ზრდაც მიმდინარეობდა და აი ასე უცნაურად ავიდგი ფეხი ჟურნალისტიკაში. თუმცა სკოლის პერიოდში აღარ ვიცოდი რომელი პროფესია ამერჩია, სად მინდოდა და როგორ მინდოდა, იმიტომ რომ არჩევანი შეიძლება ბევრი მქონდა, მაგრამ მე ვიყავი სცენაზე გაზრდილი ბავშვი, თეატრალურ წრეზე დავდიოდი, მაშინ ასე ერქვა პიონერთა სასახლე ჩემ დროს და ძალიან ლამაზი კადრებს უშვებდნენ ხოლმე მომავალ თაობებს და ისინი მართლაც აი ეს სკოლა იყო რაღაც ჩამოყალიბების, მოზარდებისა სამომავლო პროფესიებისთვის და სპეციალობებისთვის. და ვიზრდებოდი აი აგერ ჟურნალისტურად. მე მით უმეტეს მე დედის მხრიდან მყავდნენ ჟურნალისტები, მწერლები, ეს ჩემი წინაპრები და სულ ახლო წინაპრები, ჟურნალისტები, მწერლები, არტისტები, რა ვიცი, აი როგორ გითხრათ, თითქმის ყველა სფეროში, მაგრამ განსაკუთრებით და იურისტები. და აღარ ვიცოდი უკვე აი ამ ორი პროფესიიდან, რომელსაც მსახიობი ერქვა და ერქვა ჟურნალისტი, რომელი ამერჩია. მაგრამ ოჯახში მამის მხრიდან შეხვდა ცოტა წინააღმდეგობა, მაშინ არ ვიცი რატო იყო ასეთი უცნაური დამოკიდებულება, ძალიან ბევრ ქართულ ოჯახში იყო ხოლმე მსახიობის მიმართ, აი ამ პროფესიის მიმართ ცოტა ესეთი კრიტიკული დამოკიდებულება, თუმცა ყველას მოწონდა მსახიობი, მაგრამ თვითონ აი მსახიობი ფილმები მოიწონდა, მაგრამ აი მამის დამოკიდებულება შვილისადმი იყო უცნაური. და ამიტომ მე თითქმის რამდენიმე ტურზე უკვე გასული და თითქმის უკვე მოხვედრილი თეატრალურ ინსტიტუტში, მამამ გამომიტანა საბუთები და მე ამით დავამთავრე ჩემი კარიერა იქ. ამიტომ არჩევანი მქონდა კიდევ აი ასეთი ჟურნალისტიკა, რომელიც სამსახიობო სტატობასთან და მსახიობობასთან იყო ძალიან დაახლოებული, მაგრამ მსახიობი ჟურნალისტი
ვერ შედგება, აი ჟურნალისტიკი არტისტი უნდა იყოს აუცილებლად. მას არტისტული მონაცემები უნდა ჰქონდეს და ასე გადაწყდა ჩემი ბედი ჟურნალისტიკაში, თუმცა მამას ძალიან უნდოდა რომ მე ყოფილიყავი თარჯიმანი, რადგან გერმანული ენა ძალიან კარგად ვიცოდი ისე როგორც ქართული და ამ გერმანული ენის ჩემთვის აი ამ სწავლებაში ჩემს მასწავლებელს მიუძღვის დიდი წვლილი, მინდა მერი ძიძინაშვილი ვთქვა, რა კარგად მახსოვს ეს გვარები და სახელები და ასევე ცხონებულ დედაჩემს, რომელსაც ძალიან უნდოდა რომ კარგად იცოდა გერმანული და მას თვითონ სურდა რომ გერმანისტი ყოფილიყო, მაგრამ მე სამედიცინო ტექნიკუმში ჩააბარა და აი ეს დაამთავრა მხოლოდ და მუშაობდა მეტდად გარკვეული პერიოდი. და დედას უნდოდა რომ ექიმი გამოსულიყავი. მოკლედ ოჯახში არჩევანი ბევრი იყო, მაგრამ მე გამოვედი ჟურნალისტი და როგორი ჟურნალისტი გამოვედი, ეს მაყურებელმა და საზოგადოებამ თვითონ შემაფასეს. თავიც მე კი მიყვარს ჟურნალისტიკა. და ასევე ბიძაჩემს, რომელიც არის ჟურნალისტი და პოეტი, უკაცრავად, ეს არის ჯარჯი ფხოველი. მას მიუძღვის ძალიან დიდი წვლილი ჩემს როგორც ჟურნალისტის ჩამოყალიბებაში. Ამიტომ რომ არა ჯარჯი ბიძია და მისი მხარდაჭერა, რომ არა მისი მეუღლის, აცგანსვენებულის დედა ნანა მონაზონი გახდა ბოლოს გარდაცვალების წინ ცოტა ადრე ის მონაზონად აღიკვეცა, გარკვეული ავადმყოფობის გამო ის ძალიან მძიმედ იყო დაავადებული და აღიკვეცა მონაზვნად ფერიცვალების ტაძარში და სანამ საერო ცხოვრებაში იყო მანანა ჭინჭარაული, აკადემიკოს ალექსი ჭინჭარაულის შვილი, აი მანანა ბიცოლასი და ჯარჯი ბიძიას დამსახურება არის კიდევ ძალიან დიდი დამსახურებაა ჩემი ჟურნალისტობა. მათი მხარდაჭერის. Გამონაკეთებან მე რამდენადაც ვიცი თქვენ კითხულობთ ერთ-ერთ უმაღლეს სასწავლებელში ლექციებს. მე მაინტერესებს რა არის ჟურნალისტიკა. ოღონდ არა ჟურნალისტიკის თეორიის სახელმძღვანელოში როგორც არის მოცემული, არამედ თქვენი დამოკიდებულება, თქვენ როგორ გესმით ეს რა არის ჟურნალისტიკა? აი ესეც იცით ისეთი კითხვა დამისვით, ამას ვეცდები ლაკონურად ჩამოვაყალიბო, მაგრამ მე მთელი ისტორია მომეცით ალაპარაკო. აი მე ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკო და რამდენად შეცადეთ იქნებ მოკლედ და კომპაქტურად. იცით რა არის მე ჟურნალისტიკაში თუ მთლიანად ავიღებ ჩემს მოღვაწეობას 35 წელია ვარ. თუ იმ ბავშვობის ასაკსაც მივუმატებ, რაც მე დავიწყე, მაშინ უფრო მეტი გამომდის, მე მგონი. თუ არ ვწდები, რამდენად სულ რატომღაც ვიცახი რომ 35 წელია ვარ. თუ მე გამოვაკელი 35 წელიწადს ის 9 წელი, რომელიც იძულებით შესვენებული ვიყავი ხელისუფლების მხრიდან, ანუ 2005 წლიდან დღემდე, მაშინ გამდის რომ 26 წელია. მაგრამ არც ისე პატარა ასაკია, ხო, რაც ჟურნალისტიკაში ვარ. იცით, მე გავიარე სკოლა, რასაც ჟურნალისტიკის სკოლა ერქვა და სერიოზული სკოლა, ისეთი კორიფეების ხელში, როგორიც არის მაესტროდ აღიარებული და წოდებული ჩვენი ნოდა ტაბიძე, ჩემი საყვარელი დეკანი და ჩვენი კურატორი, ჩვენი ჯგუფის კურატორი, უდიდესი პიროვნება და უდიდესი ჟურნალისტი და ჟურნალისტიკის სკოლის სერიოზულად წარმმართველი და დამფუძნებელი. მე მის ხელში გავიარე. ასევე ყავდნენ არაჩვეულებრივი პედაგოგები, რომლებმაც მე ეს სკოლა მასწავლეს და მიკითხავდნენ ჟურნალისტიკას. აი ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მე მათგან მიღებული ცოდნა მე ეს პრაქტიკაში უცნაურად დავნერგე. და დღეს სამწუხაროდ ის წიგნები აღარ არის. თითქოს ბევრი წიგნია ჟურნალისტიკის შესახებ. იცით, აი ცალ-ცალკე არის ტელეჟურნალისტიკა, საგამოძიებო სფეროს რაღაც ამასთან დაკავშირებული ჟურნალისტური გამოძიების შესახებ ლიტერატურა არის თითქოს, არის ეთიკის შესახებ, ეთიკის ნორმების შესახებ, არის ბევრი რაღაცა არის, მაგრამ არ არის. აი არის და არ არის. აი დგას და არ დგას. აი როგორ გითხრათ, აქედან მე არ მინდა რომ გამინაწყენდნენ დღევანდელი ჟურნალისტიკის სკოლის შემქმნელები თუ წარმომადგენლები რომ გამინაწყენდნენ ჩემს ნათქვამზე, მაგრამ მე ამას თამამად ვიტყვი. რომ არ არის დღეს ლიტერატურა. რატომ იცით, ისინი ძირითადად არის გადმოქართულებული.
და გადმოქართულებული ძირითადად ისეთი დიდი სახელმწიფოს ლიტერატურიდან, როგორც არის ინგლისი და კიდევ ევროკავშირის ალბათ სხვადასხვა ქვეყნის ლიტერატურიდან მე არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ინგლისურიდან არის თარგმნილი და არ ვიცი ახლა დიდი ცივილიზებული იმპერიების ლიტერატურებიდან თარგმნილი. ეცეთ ჩვენი მხელა სკოლა გვაქვს ჟურნალისტიკის, რომ ჩვენი ქვეყნისათვის რომ მოვარგოთ და გავიზიაროთ და მოვირგოთ თუნდაც სულ მცირე საერთაშორისო ნორმები, ეს ბევრად უპრიანი იქნებოდა და ამიტომ რადგან მე წინააღმდეგობაში მოვდივარ არა საქართველოსეული ჟურნალისტიკის ამაში მოვდივარ წინააღმდეგობაში, ამიტომ ვამბობ, რომ მე ვცდილობ ვასწავლო ჩემს სტუდენტებს, ჩემს აღსაზრდელებს, შეიძლება არ იყვნენ სტუდენტები და იყვნენ აბიტურიენტები, ანუ მომავალი სტუდენტები, ანუ ვინც არიან ჟურნალისტიკაში დაინტერესებულები, ვასწავლო თეორია პრაქტიკული გამოცდილებით, იცით და მე ვცდილობ, რომ პრაქტიკულ ენაზე გავუმარტივო მათ ის რთული ელემენტები ჟურნალისტის ცხოვრებისა და ჟურნალისტიკის ისტორიისა და თვითონ მთლიანად ჟურნალისტიკის აი ამ სფეროსი, რომ მათ ინტერესი ჰქონდეთ, იცით და წამოვიდნენ ქართულ ეროვნულ ჟურნალისტიკაში, ანუ საქართველოს ჟურნალისტიკაში, იცით, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის იქნება მორგებული. აი ამას ვცდილობ, იცით, რომ ის სახელმძღვანელოები, რომლებიც დღეს რომლითაც ხელმძღვანელობენ მომავალი ჟურნალისტები, ის არ არის მორგებული ჩვენ რეალობაზე. რა თქმა უნდა, დაშორებულია. იცით, მე კიდევ ვიმეორებ, მე მაპატიოს ყველამ, ვინც დღეს ითვლება ელიტ ჟურნალისტებად და ფიქრობენ, რომ მათ ჟურნალისტიკაში სიტყვა ეთქმით. იცით, მაპატიონ იმათ, კი ბატონო, მათ მოირგონ თავიანთ თავზე ასეთი ჟურნალისტიკა, მაგრამ ვაი რომ ისინი სხვებსაც ზრდიან ასეთი ჟურნალისტიკით და ეს იმას ხომ არ ნიშნავს, რომ ეს ჟურნალისტიკა მედიის განვითარებისთვის კი არ არის, მედიის დაღუპვისთვის არის, იცით და ამიტომ მე მირჩევნია, რომ გამოვიყენო ის ჩემი გამოცდილება, რაც მე მივიღე იმ ცოდნის ტაძარში, რომელსაც ჟურნალისტიკის სკოლა ქვია, უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, მაშინ ერთი უნივერსიტეტი არსებობდა, მე დავამთავრე უნივერსიტეტი 1988 წელს, ჩავაბარე 92-ში, ჩვენ დროს მაშინ ჟურნალისტიკა 6 წლიანი იყო, იცით და თუ ესე იგი 6 წლიანი რადგან იყო, ესე იგი რაღაცა მნიშვნელოვანი სფეროა, ხო, რაღაც მნიშვნელოვანი პროფესია ჟურნალისტიკა, თორე მაპატიე და შეშლილები ხო არ იყვნენ, რომ 6 წელი გვესწავლა ჩვენ ჟურნალისტიკაზე, არა? ანუ იყო სპეციალობები, რომელიც იყო 5 წლიანი, ალბათ ცოტა ნაკლებიანიც იყო, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჟურნალისტიკა 6 წლიანი იყო და რადგან ვაგრძობ მე ამაზე და დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. მადლობთ, მოგესალმებით. მე ძალიან მოხარული ვარ იმის, რომ მოგქონდა თქვენი ამ სესიაშვილი ჟურნალისტური გამოძიების ცენტრი და ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. დიახ. რა სახის გადაცემებს გვირდებით, თუ მხოლოდ ჟურნალისტური გამოძიებას შეეხება თქვენი თემები? დავამთავრებ იმას და შეიძლება და აი ეს ასეთი რაღაცა მინდა იყოს მედიის განვითარება თუ გვინდა მედიის განვითარება უნდა იყოს მართლა განვითარებული, აი მედია მართლა უნდა განვითარდეს, ეტაპობრივად უნდა ვითარდებოდეს, აუცილებელია. მე მაგალითად დღეს რომ არის თავისუფლების ინსტიტუტს აქვს გამოშვებული წიგნი ლიტერატურა, უпростоრით სახელმძღვანელო ჟურნალისტური ეთიკის ნორმების შესახებ, ანუ ეთიკის კოდექსი. იცით, მე წინააღმდეგი კი არა ვარ, დღეს ეს არის მოქმედი ეს ეთიკის კოდექსი. მაგრამ რა შეეცით საქმე, მე ამ ეთიკის კოდექსს ვერ ვგულობ, რომ მე ვასწავლო ჩემ სტუდენტებს ეს. და რატომ? ანალოგიური ის პრობლემაა, რაც მე წერლამ თქვი. ის არ არის საქართველოს საზოგადოებაზე გათვლილი. ჩვენ ვართ ჩვენი საზოგადოება. ჩვენ ქვეყანას, რომელსაც აქვს
ყველა სახელმწიფო სიმბოლო, რომელსაც აქვს კონსტიტუცია, შეუძლებელია, რომ ის მხოლოდ სხვისი ქვეყნის რაღაცებს ირგებდეს. მაშინ, როდესაც ის რადგან სახელმწიფოა და მას ქვია სახელმწიფო, ის ვალდებულია თავისი ლიტერატურა ჰქონდეს თავის სახელმწიფოზე გათვლილი, იცით? შეუძლებელია მე მომაწოდო ლიტერატურა ისეთი, რომელიც არის ინგლისზე გათვლილი. იმიტომ რომ მე იმით ვერ ვიხელმძღვანელებ ინგლისს, სხვა პრობლემები აქვს და სხვა კონსტიტუცია და სხვა დამოკიდებულება და ადამიანის უფლებების დეკლარაციაც, ხო? სხვა მენტალიტეტი აქვს და ჩვენ აბსოლუტურად სხვანი ვართ რა. ჩვენ ვართ ინგლისის ტრადიციული ქვეყანა, მაგრამ ჩვენ ჩვენი ტრადიციებით მოდივართ და ინგლისი ჩვენ ტრადიციებში ვერასოდეს შეგვეჯიბრება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძირძველი ქვეყანა. ხო, საქართველოს ძირძველი ახლა ამაზე მე მგონი არავინ გამებრაზდება, რომ ვიტყვი, რომ ჯერ კიდევ ალბათ დასაბამიდან, სამყაროს დასაბამიდან მოდის კოლხეთი და მოდის ჩვენი ტრადიცია. და აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ საკმაოდ ტრადიციული კულტურული ერი ვართ, ჩვენ ერი ვართ. ჩვენ სახელმწიფო ვართ, ჩვენი ანბანი გვაქვს, უძველესი ანბანი გვაქვს, ჩვენი ლიტერატურა და დამწერლობა გვაქვს, ხო? აი მაშინ მე რატომ უნდა მოვირგო ვიღაცის კი ბატონო ის ძალიან ძლიერი ქვეყანა და იყოს თავისთვის. მე ჩემი უნდა მოვირგო. ამიტომ ადამიანის უფლებათა დეკლარაციას იქვე არღვევენ. როდესაც მე სხვის ლიტერატურას ადამიანის უფლებებს იქვე არღვევენ, როდესაც მე სხვის სახელმძღვანელოს ძალით მჩრიან ხელებში. ამიტომ მე ვასწავლი იმ ძველი ეთიკის ნორმებით და იმ კოდექსით. მე ხლა ვშლი ჩემს კარტს. ვასწავლი იმით, რაც სინამდვილეში არის ქართული საზოგადოებისათვის მორგებული. მე ასე მესმის. გმადლობ. იქნებ გვეპასუხა მოქალაქისათვის დამავიწყდა ეს კითხვა რა გადაცემები იქნება ტელევიზიაში. ანუ მაშინ და გადმოვიდე ხა იქიდან დავბრუნდე აქეთ რეალობაში. დღეს ჩვენ გვაქვს პრესკავკასიაჯი, ასეთი ინტერნეტ გამოცემა და ინტერნეტ ტელევიზია PKTV. ისე ძალიან მომეწონა, შევეგუე ამ სახელს. თორე ისე ამ PKTV-ის სრული სახელწოდება არის პრესკავკასიაჯი TV. ახლა რა არის პრესკავკასია და რა არის PKTV? მოდით პატარა მონახას გავაკეთებ რა, პატარა ექსკურსი. ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით. კი ბატონო, კარგით, მაშინ მარტო ჟურნალისტური გამოძიების მასალაში არის. არ შემოვიფარგლებით. არა, რა თქმა უნდა, წამყვანი, რა თქმა უნდა, არის ჟურნალისტური გამოძიება. ჟურნალისტური გამოძიება ეს არის ურთულესი ჟანრი. მე ჟანრს ვარქმევ და ამაზედაც მე თუ მომცემ საშუალებას ვიტყვი რა, იმიტომ რომ დღეს ჟანრები ეგრეთ წოდებულმა ჟურნალისტებმა არიციან რა არის ჟურნალისტური ჟანრები. სამწუხაროდ არიციან და ეშლება ჟანრები ხერხებში და სფეროებში. ამიტომ თუ ხარ ჟურნალისტი, უნდა იცოდე და ახლა მე რო აქ სალექციო კურსი წავიკითხო რა არის ჟანრი და რა არის მისი ხერხი და რა არის სფეროები, გამომივა ძალიან დიდი დრო და ამას მე მთელი 6 წელი მოვუნდი ამის სწავლას და ბუნებრივი არის რომ იმ თქვენ დროში ამას მე ვერ გავწვლები. ამიტომ მინდა ვუთხრა ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს, რომლებიც მოქმედები არიან და რომლებიც მომავალში იქნებიან მოქმედნი, რომ ესენი გასხვავებულია ერთმანეთსაგან ჟანრები შედგება ხერხებისგან და სფეროებისგან. და ამიტომ ჩემ ჟურნალში იქნება წამყვანი, დომინანტი ჟურნალისტური გამოძიება და ჩემს ტელევიზიაში, რა თქმა უნდა, დომინანტი ეს არის. იმედია ეს სიტყვა იციან, მე უბრალოდ წამდაუწურ მიწევს გაშიფრვა რაღაც ტერმინოლოგიის, იმიტომ რომ ისეთი უცნაურად, ისეთი ახალგაზრდობა მოდის ვიზუალურად ძალიან ლამაზები, საკმაოდ განვითარებული, გონებრივად, აქვთ მათ აი ამისი შესაძლებლობა რომ იყვნენ გონებრივად განვითარებულები, მაგრამ მათ გონებრივ განვითარებულობას უხშობენ გზას და არ აძლევენ საშუალებას, რომ ისინი აი იცით რაღაც ცნობიერება უფრო გაიფართოვონ. და ამიტომ დომინანტი, ესე იგი წამყვანი ჩემთან არის ჟურნალისტური გამოძიება სატელევიზიო კუთხითაც და პრესის კუთხითაც. მაგრამ არის ყველაზე ძალიან საინტერესო სფეროები. უამრავი სფერო და უამრავი საინტერესო ამბები შეუძლიათ მათ პრესკავკასიაჯში ამოიკითხონ და უყურონ PKTV-ს და თავაზობთ რა ვიცი მე ახლა ძალიან საინტერესო პროგრამას, ისე რომ არ დაიღლებიან მხოლოდ ჟურნალისტური გამოძიებით. დავუვდეთ კვლავ ჟურნალისტიკას.
ჟურნალისტიკა ეს საზოგადოების რუპორია ხელისუფლებისათვის თუ პირიქით ეს არის ხელისუფლების ბერკეტი საზოგადოებაზე ზემოქმედებისათვის. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს? როგორ უნდა იყოს? კარგით, ეს მოდით მე ძალიან მიყვარს შედარებებით საუბარი. ეცეთ, როდესაც დემოკრატიას ჩვენ ვამბობთ და ძალიან მოდული გახდა ეს სიტყვა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ დემოკრატია ჩვენთან არ არის სინამდვილეში. დემოკრატია არის ხალხზე ზრუნვა. ადამიანის უფლებების დაცვა. ანუ ხალხოკრატია, ხო? ხალხის ინტერესები უნდა გაითვალისწინოს შესაბამისად სახელმწიფო ხელისუფლებამ და ამ ხალხზე იზრუნოს. ხალხის ინტერესებს უნდა დაუდგეს გვერდით და ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე იზრუნოს მათი უფლებების კონსტიტუციას ხომას გასწავლის, არა, აი თქვენ იურისტი ბრძანდებით თქვენი ნამდვილი პროფესიით, ხო, სპეციალობით. და მოსამართლე მე ძალიან კარგად ვიცი და მე მინდა ვთქვა, რომ თქვენ ხართ საკმაოდ წარმატებული და ძლიერი მოსამართლე, მაინც შიგნიდან მაინც ეს ხართ. მე მითხრობ, რომ თქვენ შეეწინააღმდეგეთ უკანონობას და კანონიერი განაჩენი გამოიტანეთ, რის გამოც დარჩით დატოვეს გარეთ ვარდების სხვაგია. კი, მაგრამ მე ეს მინდა რომ ვთქვა. და ზუსტად იმიტომ, რომ თქვენ იზრუნეთ დემოკრატიულად იყავით განწყობილი და იცოდით ეს პრინციპები და ემორჩილებოდით კანონს და გამოიტანეთ სამართლიანი გადაწყვეტილება. მაგრამ არ გაპატიეს. ასე რომ დღეს, როდესაც არის საინფორმაციო ომი, ესე იგი, დღეს გამოიყენეს ბერკეტად საინფორმაციო საშუალებები. ესე იგი, ხელისუფლება დაივიწყა, რომ საქართველო ამ შემთხვევაში, ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველო არის დემოკრატიული სახელმწიფო, თუმცა ამას ძალიან ხშირად გვიჩიჩინებენ, რომ ჩვენ დემოკრატები ვართო, მაგრამ სინამდვილეში ივიწყებენ, რომ დემოკრატია არ არის ხალხზე ძალადობა. ესე იგი, ხელისუფლებამ, რომელმაც გამოიყენა ჟურნალისტები ხალხზე, ხალხის ფსიქოლოგიაზე და თვითონ ხალხზე ძალადობისთვის და ეს ბერკეტი მან დაიჭირა ხელში, ესე იგი დემოკრატია კი არ ყოფილა ჩვენთან ანტიდემოკრატია და სინამდვილეში იცით როგორი სიტუაცია უნდა იყოს, ჟურნალისტი არის კურიერი საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის და ჟურნალისტი ვზრუნავს ხალხზე და მას ამბები მიაქვს, რეალური ამბები მიაქვს, თავისი პრინციპებიდან გამომდინარე, რეალური ამბები მიაქვს ხელისუფლებასთან და ეუბნება ამ ამბის მიტანით, ასე რომ ვთქვათ, ამ ინფორმირებით ეუბნება თუ სად არის პრობლემა და როგორ შეიძლება ეს პრობლემა აღმოიფხვრას, ჟურნალისტს აქვს თავისი ვერსიები და ის ეუბნება თავისი ვერსიებით თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემის აღმოფხვრა. თუმცა, იმიტომ არიან შესაბამისი სტრუქტურები, ეს აღმასრულებელი სახით იქნება თუ ასე შემდეგ, უამრავი შესაბამისი სტრუქტურა გვაქვს, ჟურნალისტი კონკრეტულ შემთხვევებთან დაკავშირებით მიაკითხავს ხოლმე შესაბამის სტრუქტურებს და მას ავალდებულებს ოღონდ ლამაზი გაგებით, იმიტომ რომ თავისი ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე, ჟურნალისტს აქვს ვალდებულება აღებული, რომ საზოგადოების პრობლემა, საზოგადოებაში, ქვეყანაში განვითარებული პრობლემა მიიტანოს, აჩვენოს ამ შესაბამის სტრუქტურებს, რომ ეს პრობლემა დევს და თქვენ ვალდებული ხართ, რომ ამ პრობლემას მიხედოთ. და თუ არ მიხედავენ, მაშინ ჟურნალისტს აქვს უფლება მოითხოვოს თუ რატომ არ მიხედა მან და შემდეგ უკვე ზემდგომ ინსტანციებსაც მიმართოს. ანუ ჟურნალისტს ბევრი უფლება აქვს, ესე იგი რა გამოდის თქვენი კითხვა. ჟურნალისტი არ არის ხელისუფლების ბერკეტი. ჟურნალისტი არის ზეხელისუფლება, მე ამას ვამბობ და ჩემს აი ამ მოთხოვნას აუცილებლად გავამყარებ, იმიტომ რომ ჩემს სახელსა და გვარს ჟურნალისტიკის სფეროში, აი ამ ჩვენს ჟურნალისტიკაში, საქართველოს ჟურნალისტიკაში, თანამედროვე ჟურნალისტიკაში აქვს ძალიან დიდი გავლენა. იმიტომ რომ მე არასოდეს ტყუილი არ დამიწერია, არ მithქვამს და მე ჩემი პრინციპებიდან გამომდინარე ვიცავ ჟურნალისტიკის პრინციპებს და ვამბობ, რომ ჟურნალისტიკა ვერაფრით იქნება მეოთხე ხელისუფლება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს მეოთხე ხელისუფლებაც ეს არის თან დაუწერელი.
ხელისუფლებაზე პირად არის, მაგრამ აღიარებულია მსოფლიო მასშტაბით. ახლა მე მსოფლიოში არ ვცვლი ამ საერთაშორისო მასშტაბით ჟურნალისტიკა კი ბატონო იყოს მეოთხე ხელისუფლება, მაგრამ მე ჩემ საქართველოში მინდა იყოს ნამდვილი ჟურნალისტიკა, როდესაც რადგან ჟურნალისტიკა არ არის ხელისუფლების ბერკეტი, იქიდან გამომდინარე არ არის რომ ჟურნალისტი არის სახელისუფლება. ის აკონტროლებს ხელისუფლებებს. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჟურნალისტი ზრუნავს ხალხის საზოგადოების ინტერესებზე და მას პრობლემა მიაქვს ხელისუფლებასთან. და თუ ის მეოთხე ხელისუფლება იქნება, მაშინ უნდა დაემორჩილოს ყველა ხელისუფლებას და გაიაროს ეს ცენზურა და ისე მიიტანოს ეს ინფორმაცია, ისე გამოუშვას და გამოაქვეყნოს და მაშინ რანაირად გამოვა. თანმეუბნებიან მართალი სიტყვა უნდა თქვაო. თანმეუბნებიან ობიექტური უნდა იყო. თანმეუბნებიან თუ კარგად არ შეგიშვეს, ფანჯრიდან გადადიო. ბევრ რაღაცას მეუბნებიან და მე რომელი გავაკეთო, ხო? ესე იგი, მე არ უნდა ვიყო მეოთხე ხელისუფლება, მაგრამ უნდა ვემორჩილებოდე იმ კანონს და მოქმედებდე იმ კანონით, რომელიც არის კონსტიტუციად შესაბამისი კანონებიც ქვეყანაში მოქმედი და აუცილებლად იმ კანონს, რომელსაც ქვია ეთიკის კოდექსი და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ მოკლედ რო ვთქვათ პრესის კანონი და აი ეს იმდენად არ მიყვას ის გრძელი სათაური პრესის კანონი. აი ამას უნდა, რა თქმა უნდა, ამას კი მიქმნის მე ხელისუფლება და მაძლევს ამ კანონს, იმიტომ რომ ხელისუფლება ქმნის კანონს, მაგრამ მე იმ კანონიდან გამომდინარე, მე ხელისუფლებას ვეუბნები თქვენ ხო ემორჩილებით. თქვენ ხო ემორჩილებით კანონს, თქვენ ხო კანონმორჩილები ხართ. მაშინ რატომ არ ყვევ კანონს? ამიტომ მე რომელიც კანონს ვემორჩილებით, ვეუბნები კანონმორჩილებს და ემორჩილობ კანონს. და იზრუნავ ხალხზე, არის ეს არის, რა ვიცი. არ არის ჟურნალისტიკა ბერკეტი ხელისუფლების. ჟურნალისტიკა საზოგადოების ინტერესების გამომხატველია და მასზე მზრუნველი. დიახ. ქალუნო ქეთი, ჩვენ რომ გავაკეთოთ ერთი ცნობილი ანდაზის პერიფრაზი, ენაზე მომდგარ სიტყვას ყველას თქმა უნდა. სად გადის ზღვარი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებასა და სხვა რაღაცებს შორის. მიმივხვდით ალბათ სიტყვას. ჩვენ ესე იგი პრინციპში თემატურად ვაბამთ დიახ ეთიკის ნორმებს. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით. სესიაშვილი. დიახ. თქვენთან გავიარე კურსები და ძალიან გამომადგა შემდგომში ჩემი დასაქმებაში. სადაც ძალიან დიდი მადლობა მითხრა გადაგიხადოთ პირადად თქვენ ქალბატონო ქეთი. გაიხარეთ. ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. დიახ. ჩემი მეგობარია დაინტერესებული გაიაროს ჟურნალისტიკის კურსები თქვენთან და თუ არის ამის შესაძლებლობა. კი ბატონო, მადლობთ ზარისათვის. ახლა რომელს უპასუხო? პირველი ამას, იმიტომ რომ ჯერ ამას უპასუხო და შემდეგ გამოვიდა. ესე იგი, მე მადლობელი ვარ ნინო ლომიძე, ხო? და ნინო ულუბეგაშვილი, სხვათა შორის გუშინ ვნახე სოციალურ ქსელში, ჩემს ფეის მისამართზე, რაც ქალბატონი მწერდა და მე დამისახელა ეს გვარი და სახელი ნინო ულუბეგაშვილი და შემახსენა რომ ეს ყოფილა ჩემი სტუდენტი, მე მქონდა პრესპრემიერის დროს, ჟურნალისტური გამოძიების ჟურნალი მქონდა ასეთი პრესპრემიერი, მაყურებელმა ალბათ კარგად იცის და ესე სხვათა შორის მე მგონი ბევრს ახსოვს ეს ჟურნალი, მართალი სიტყვის მთქმელი ჟურნალი და იქ მქონდა სკოლა, ჟურნალისტური გამოძიების სკოლა. და ის ქალბატონი მადლობას მეუბნებოდა, ამიტომ მე ვითხოვდი ვიდირე ერთი პერიოდი, როდესაც გამახსენდა რომ ჟურნალი პრესპრემიერი როგორ დაარბიეს და ნომრები დავკარგე, იცით, აი ჩემი ჟურნალის ნომრები ახლა განადგურებული იქნა და ვითხოვდი რომ თუ ვინმეს გაქვთ, აი ამ ჟურნალის თუნდაც რამდენიმე ნომერი, თუნდაც ერთი ნომერი გთხოვთ მომაწოდოთ, მეთქი და აი ახლა გამოვიყენებეთ ერთ და ვიტყვით თუ ვინმეს გაქვთ
პრესპრემიერის ნომერი, აი ეს არქივიდან, თუნდაც 1 წალი, თუნდაც 10, რა ვიცი მე მადლობელი ვიქნები და უკან დაგიბრუნებთ, უბრალოდ გადავაქსეროქსებ. Იმიტომ რომ მე ჩემს არქივს აყრია ნომრები, ჩემი ჟურნალისა და აი ეს ქალბატონი მწერდა რომ მე ბევრი მქონდაო ეს ნომერი, იმიტომ რომ ჩემი გოგონა თქვენთან სწავლობდაო და სამწუხაროდ მთხოვეს, ვათხოვე ჟურნალი და უკან აღარ დამიბრუნესო და აი ეგ საუბარი იყო და გამიხარდა რომ დარეკეს. კი, რა თქმა უნდა, მე განვაგრძობ ამ სკოლაში მოღვაწეობას, ჩემ სკოლაშივე მოღვაწეობას, თუმცა ის სკოლა, რომელიც პრესპრემიერს ჰქონდა, ის აღარ არსებობს. ანუ ეს სკოლა, რომელსაც თქვენ აპირებთ, რომ მომავალში იყოს, ეს თქვენს ორგანიზაციაში? კი, ეს არის ორგანიზაცია ჟურნალისტები და იურისტები დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის. ეს არის არასამთავრობო, დღეს ქვია არა კომერციული, არა სამეწარმეო ორგანიზაცია, თუ რაღაცა ისეთი უცნაური სახელი ქვია. მოკლედ არასამთავრობო ორგანიზაცია, მე ძალიან არ მიყვარს არასამთავრობო, მაგრამ იძულებული ვარ რომ მქონდეს ეს ორგანიზაცია. მაგრამ გრანტებზე არ მუშაობ. ის სკოლა არსებობდა, მე გავცემდი ლიცენზიასაც, ჩვეულებრივ ესე და ვასაქმებდი კიდეც საუკეთესო შემთხვევაში პრესპრემიერის ჟურნალისტური გამოძიების სკოლაში დამთავრებულებს და დღეს ასეთი სკოლა ოღონდ კერძო სწავლების სახით არის ჩემთან. იმიტომ რომ ამას ძალიან ბევრი გზა უნდა რომ გავიარო, რომ ისევ ჩამოვაყალიბო ის სკოლა, მაგრამ იმ ფილმში როგორ არის, აქედან ვერ წაშლიო, ხო? ზუსტად აქედან მე ვერავინ ვერ წამიშალა ვერაფერი და აი ეს სკოლა ფუნქციონირებს. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა და მადლობელი ვარ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს სკოლა ამ ორგანიზაციასთან, ჩვენს ორგანიზაციასთან არის დაარსებული, ოღონდ კერძო სწავლების საკმაოდ მინიმალური გადასახადით, საგადასახადოსთან სუფთად ვიქნებით, თეთრი ბუღალტერიით ვიმუშავოთ, მე ეს პრობლემა არ მაქვს. ამიტომ საერთოდ სუფთად მუშაობა მიყვარს და მართალი სიტყვის თქმა და ვასწავლით ჟურნალისტურ გამოძიებას. სტაჟირებას გაივლიან იურიდიულ სამსახურში. იმიტომ რომ ჩვენ იურიდიული სამსახურიც გვაქვს და ესე იგი ვისაც სურვილი აქვს სტაჟირებისა, ისინი დაწვრილებით ადგილზე გაეცნობიან, ვისაც სურვილი აქვს რომ სტაჟირებაზე მოვიდნენ, იურიდიულ სამსახურში გაივლიან იქ და ვიკითხავენ თუ რა და როგორ ხდება. და თანხასაც შესაბამისად გაიგებენ და ალბათ პერიოდზე შეთანხმდებიან და ასევე ტელეწამყვანებსაც ვამზადებთ და პროგრამისტებსაც და ოპერატორებსაც და რა ვიცი, ვისაც აი აქვს ფართო სპექტრს დავაზობთ. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავავწევთ ფასო მაყურებლებო, დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში. გმადლობთ. უყურეთ ტელეკომპანია პეკატივს და პეკატივზე საინტერესო გადაცემებს, სიუჟეტებს, რეპორტაჟებს, ანალიტიკურ და შემეცნებით პროგრამებს, გადაცემებს ახალგაზრდულ თემებზე, საინფორმაციო გამოშვებებსა და საინფორმაციო ანალიტიკურ პროგრამებს. უყურეთ რეალურ ანალიზს, თაობათა ცვლას, ავტოპორტრეტს, ესკულაპს, კვირისფერებს, თამადას, ფიქრს ვაზისას. გვიყურეთ ჩვენ არ მოგატყუებთ პეკატივი. პეკატივი მოდის, ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია. ჩვენი დევიზია მამული ენა სარწმუნოება. გვიყურეთ ჩვენ, უყურეთ ჩვენს გადაცემებს ქართულ, რუსულ და აზერბაიჯანულ ენაზე. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომერს 2-18-25-19 დაგვირეკეთ იაქტიურეთ. ქალბატონო ქეთი, ჩვენ განაგრძოთ საუბარი ენაზე მომდგარ სიტყვაზე. იქ გავწევთ. ეს რა საოცარია. ჩემთვის ენაზე მომდგარ სიტყვაზე რაღაცა საინტერესოდ ვიტყვი ალბათ თუ ავხსნი იმას, რომ ენაზე მომდგარი სიტყვა ყველაფერი არ უნდა თქვა.
ესე იგი მე ასეთი მოლაპარაკე, რო ვიტყვი ამას, ხო წარმოგიდგენიათ რა ეს არის საოცრება, მაგრამ მოდით ახლა სერიოზულად დავბრუნდები ამ თემას დავუბრუნდები. არსებობს ადამიანის უფლებათა დაცვის დეკლარაცია, სადაც თუ არ ვცდები, მე-10 მუხლის მეორე პუნქტში უნდა იყოს დათქმა შეზღუდვების შესახებ. ჩვენ გავაგრძელოთ უპასუხებთ. ალო, დიახ, გისმენთ. გამარჯობა საბატონო. მოგესალმებით. მინდა გითხრა და უსახალო ქეთის კვერის. დიახ. დიახ. საბატონო ქეთი, ჟურნალისტიკასის ჩაძირული ქაოსში, პროფესიონალური ჟურნალისტები თითებზე ჩამოსასვლელი ჰყავს. ამას თუ დაუმატებთ, უხეშად რომ თქვა იმას, რომ გაყიდული ჟურნალისტები არიან ძალიან ბევრი, то მაშინ თითების რაოდენობა ჩვენ ვცირდება. თითე ჩამოთვლის რაოდენობა როგორ თქვა. ხო, სამწუხაროდ მაგრამ თუ არა, საბატონო ქეთი, რომ ჟურნალისტიკა დღეს არის სავალალო მდგომარეობაში და თუ ხედავთ რაიმე გზებს ამ ჭაობიდან, ამ სიტუაციიდან გამოსვლის. გმადლობთ ზარისთვის. გავერთიანოთ ეს კითხვა, რომ ერთ კითხვად შეიძლება. კი ბატონო, ესე იგი დეკლარაციაზე დიახ, ადამიანის უფლებათა დაცვის დეკლარაციის თვალწევი მე-10 მუხლია, მეორე პუნქტი, რომელიც სადაც არის დათქმა შეზღუდვის შესახებ, ხო? რასაც ფაქიზად უნდა შეეხო ჟურნალისტი. რასაც ფაქიზად უნდა შეეხო ჟურნალისტი და მე წამან ვისაუბრე დეკლარაცია, უკაცრავად ეთიკის ნორმებზე. ახლა ამ წუთას დეკლარაცია მოვიყვანე და საერთოდ ისეთ რა შეესაბამება ადამიანის უფლებების დარღვევაზე და პრინციპში მორალურ ზიანზე. ენაზე მომდგარი სიტყვა ყველაფერი არ უნდა ითქვას. ამას ეთიკის ნორმები ითვალისწინებს, გვასწავლეს, რომ სად უნდა შევიკავოთ თავი და როგორ უნდა მოვიქცეთ. და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ენაზე მომდგარი სიტყვა ყველაფერი არ უნდა ვთქვათ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ უნდა ვთქვათ. აი, ისევ იმჭრელო პეპელას ვარიანტია, როცა არც უნდა გაფრინდე და არც უნდა მოფრინდე, მაგრამ უნდა იფრინო. და როგორ უნდა ხნა, თუ არც გაფრინდები, არც მოფრინდები და მაგრამ მაინც უნდა იფრინო, ხო? ანუ რა სოციალურები უნდა რა თქმა უნდა, ამიტომ იცით რა არის, მოდით დღევანდელი ეთიკის ნორმებით, ვიხელმძღვანელებთ ჟურნალისტიკაში. სადაც ბევრი რამ საქართველოს ჩვენს ქვეყანაზე არ არის მორგებული. მაგრამ კანონი გვეუბნება, რომ დღეს რაც გამოდისო, იმით უნდა ვიხელმძღვანელოთ. ამიტომ წავიკითხოთ ბატონო, ვიცოდეთ ის ეთიკის ნორმები, მაგრამ გადავხედოთ იმ მანამდე გამოსულ, ანუ ეგრეთ წოდებულ ძველ სახელმძღვანელოს ეთიკის ნორმების შესახებ. ქეთევან, იცით მე რომ დაგისვით ეს შეკითხვა, მხედველობაში მქონდა, უნდა გქონდეს თუ არა ჟურნალისტის შინაგანი ცენზი, როგორ მიაწოდოს მაყურებელს და როგორ რა თქვას. არის საკითხები, რომელიც ხანდახან ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ზოგჯერ თქმაშობს, არა თქმასაო, ზოგჯერ თქმითაც დაშავდებისო. მართალია და ზუსტად მაგაზე ვსაუბრობ. აი ამას გვასწავლის ეთიკის ნორმები. ესე იგი, ჟურნალისტს აქვს ვალდებულებები, რომ ობიექტური ინფორმაცია მიაწოდოს საზოგადოებას და ობიექტური ინფორმაცია მიაწოდოს ხელისუფლებას. ანუ საზოგადოების ინტერესი მიიტანოს ხელისუფლებამდე, დაიცვას საზოგადოების ინტერესები და რეალური ინფორმაცია კონდეს ასევე საზოგადოებას. მან ყველაფერი უნდა თქვას, მაგრამ გააჩნია როგორ იტყვის. ესე იგი, ჟურნალისტი არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყენებდეს პოლიციურ ელემენტებს, რასაც ვთქვათ დაკითხვის ფორმა ქვია. დღეს ავიწყდებათ ჟურნალისტებს, რომ ისინი ჟურნალისტები არიან და არა პოლიციელები. იმიტომ რომ ჟურნალისტიკა აგერ ახლა გავაერთიანებ კითხვას და პასუხს მივცემ მაყურებელს, რომ ჟურნალისტიკა დღეს რაღაცნაირად ჩაკლეს, იმიტომ რომ მედიის განვითარებისთვის იბრძვიან და სინამდვილეში მოხდა მედიის განვითარებლობა. ჩვენ საკმაოდ განვითარებული მედია გვყავდა
და საკმაოდ სერიოზული ჟურნალისტური კადრები ყავდნენ, პროფესიონალი კადრები, მაგრამ ეს კადრები სამწუხაროდ განდევნილ იქნენ სხვადასხვა მედია საშუალებებიდან. და ძირითადად მედია საშუალებები, საინფორმაციო საშუალებები დაიკავეს არაპროფესიონალმა კადრებმა, დილეტანტებმა, რომლებიც არიან ბერკეტები ხელისუფლებისა, ანუ რუპორები ხელისუფლებისა, რასაც ჩასახებენ იმას, რომ ამოსახებენ და თუ ეტყვიან ახლა ყურში, თქვათ ხშირად ისმის ხომ ტელევიზიაში, ყურში ასე მითხრეს, კი ბატონო, უთხრეს ყურში, იმიტომ რომ დღეს არსებობს სუფლიორის სამსახური, არსებობს მიწოდების სერვისი, კითხვის მიწოდების სერვისი, იმიტომ რომ წამყვანები ხშირად არაკვალიფიციურები არიან და არიან ძირითადად მოდელები, მსახიობები და ასე შემდეგ და იმათ ჟურნალისტიკასთან დიდად საერთო არ აქვს. არის ის სუფლიორის სამსახური, რომელსაც მონიტორი ქვია და ტელეწამყვანი მონიტორზე კითხულობს და თვითონაც არ იცის რას კითხულობს, შინაარსი ვერ გამოაქვს და იმ თავისი უცნაური ღიმილით, გაყინული ღიმილით, იმიტომ რომ ადამიანის სახეზე ეყინება ღიმილი, მაგრამ აუცილებელია გაიღიმოს, იმიტომ რომ ეთიკის კოდექსში მას უწევია, რომ ის უნდა უღიმოდეს მაყურებელს და ამ დროს აცხადებს რაღაცა საშინელ შემზარავ ფაქტებს და ის ამ დროს ცინის, იღიმის, მაგრამ ვერ იგებს, რომ ის აცხადებს შემზარავ ფაქტებს და ანგრევს მთლიანად ეთიკის ნორმებს. ამიტომ ჩემს ტელევიზიაში მე მოვსპე სუფლიორების სამსახური, სულ არ არის საჭირო და ვუბრუნდები კლასიკურ მეთოდს. განა იმიტომ, რომ მე რეტრო ვარ. არა ბატონო, არსებობს კიდევ რეტროსპექტივა. რეტროდან წამოიღე კარგი და გადმოიტანე მომავლისთვის. ის ბევრად უპრიანია, ვიდრე ვთქვათ, მარტო იყურო წინ და დაივიწყო წარსული. ამას გვასწავლია ჩვენ, რომ იარე მომავალში და იცოდე, რომ შენ წარსული არ აქვს. რატომ მე წარსული მომწონს? მაქვს. და ამიტომ მე ჩემი წარსულიდან მოვდივარ ჟურნალისტიკაში, იმიტომ რომ მე ძალიან ძველი ჟურნალისტიკა მაქვს, ზურგს უკან. და მე მინდა, რომ ის ჟურნალისტიკა გამოვიყენო და ზუსტად იმას მოვერგო. ამიტომ მე პოლიციური მეთოდებით ვერ ვიმოქმედებ და ვიმოქმედებ იმ ჟურნალისტური მეთოდით, რომელსაც ჩემი ნაღდი ეთიკის ნორმები, ეთიკის კოდექსი მასწავლის და იმ ნორმებში ჩამსვამს. ამიტომ მე ვიტყვი სათქმელს, ოღონდ ძალიან დელიკატური ფორმით და ვთხოვ ჩემს რესპონდენტს, ის ანონიმური იქნება თუ არა ანონიმური, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ვისგანაც ვიღებ, ანუ ჩემი ინფორმატორისაგან მე ვითხოვ, რომ მითხრას მანის ინფორმაცია და იცით ინფორმაცია როგორ უნდა მომაწოდოს იმ ადამიანმა, არა დაკითხვებით, რომელიც შიშის და ზეწოლის ქვეშ იმყოფება და არ უნდა და არ მეტყვის, მე ჟურნალისტი ვარ და არა პოლიციელი. ამიტომ ჩემ მათრახს ის არ დაირტყამს. მაგრამ ეშინია, იმიტომ რომ იცის, რომ მე ჟურნალისტი მოსყიდულია და ის მოსყიდული ჟურნალისტი მას აუცილებლად ასე უხეშად რო ვთქვათ გააფუჭებს. ამიტომ იმ ჟურნალისტმა არ იცის ნორმები, მაგრამ სამაგიეროდ იმ ჟურნალისტმა იცის, რომ ფული აქვს აღებული და ეგრე უნდა გააკეთოს. და მე მაგალითად, როცა ამას გვასწავლიდან ჩვენ ჟურნალისტურ ოსტატობას და ჟურნალისტური ოსტატობით მე გავხსნი ჩემს რესპონდენტს ინფორმატორს და მივიღებ იცით რა მაგარი ინფორმაციას. ამას ჩვენს ენაზე ხანდახან შენიღბვაც ქვია ხოლმე. ანუ მე ვიმოქმედებ ძალიან თბილი ღიმილით, ძალიან დელიკატურად, ძალიან თბილად და იმ არტისტიზმითა და ოსტატობით მე ყველა ინფორმაციას წარმოვიღებ და მე აუცილებლად ვეტყვი ჩემს საზოგადოებას. აი ისე დელიკატურად როგორც წარმოვიღე. რატომ იცით, საზოგადოებას გული რომ არ გამოვხეთქო, პირდაპირ რომ არ ვაჯახო შუბში, თუ რა მოხდა, ამას აგრესია ქვია. იცით და აგრესია არაფრით არ შეიძლება მეფობდეს საზოგადოებაში. მე არ დამავიწყდება, როდესაც იმედის ქრონიკას ერთი პერიოდი მაშინ პატარკასიშვილი ცოცხალი იყო და გიორგი თარგამაძე იყო მთავარი ეს საინფორმაციო ხელმძღვანელი. და ქუდი ქონდა, არავინ არ მიაქცია ყურადღება, მაგრამ მე იმ დროს სახლში ვიჯექი უკვე იძულებით. და ჟურნალისტიკაში აღარ ვიყავი იძულებით. და ვუყურებდი არა მარტო როგორც მოქალაქე, არამედ ვუყურებდი როგორც ჟურნალისტი, იცით, ყველა ქულს.
ჩვენ ვაყვეცი ჩვენ უნივერსიტეტზე უმტკიცესია. და ვხედავდი ერთი ფრაზა თუნდაც და კივილი როცა იწყებოდა ქრონიკა ვაიმე დედა რაღაცა საშინელი კივილით და იყო რაღაც შემოფხრეწვა ტანსაცმლის ადამიანების მუშტიკრივიდან ეს აგრესია არ შეიძლება. არ შეიძლება საზოგადოებაში დანერგო შიში. მაშინ როდესაც საზოგადოება ისედაც შიშში ცხოვრობს რა. ვინ მოგცა შენ ჟურნალისტს ამისი გაკეთების უფლება? ქუდი ხო ყველაფერს გეუბნება. კი ბატონო, აჩვენე შენ რომ ინფორმაცია უნდა მიაწოდო ყველა სფეროზე, მაგრამ მიაწოდე შენი ოსტატობით. ეს აუცილებელია. ოსტატობა თუ არ იქნა, ვერაფერს გააკეთებ ჟურნალისტიკაში. იქნება ესეც ოსტატობის ეს საერთაშორისო ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენთან არის გადმოქართულებული. არ შეიძლება აგრესია. აქვს სფეროებს ქრონოლოგიური თანმიმდევრობა საინფორმაციოში როგორ უნდა წამოიყვანო ქრონოლოგიურად ახალი ამბები. მაგრამ თუ მოხდა აი რაღაცა ესეთი სიტუაციაა, რომ სასწრაფოდ, ოპერატიულად უნდა განაცხადო ის ინფორმაცია, კი ბატონო, მაგრამ მიაწოდე რა იმ ფარგლებში, იმიტომ რომ შენ ოსტატი ხარ და იმ ძიმე სიტუაციაშიც კი, როდესაც თქვათ, მოხდა რაღაცა საშინელება, მოხდა რაღაც ტერორისტული აქტი, ან ვიღაცა დაიჭირეს, ვიღაც მაღალჩინოსანი, ან რაღაცა საშინელი მკვლელობა მოხდა, თქვათ, თიანეთში, ან ზუგდიდში, რაღაცა, თქვათ, რაღაც საშინელება მოხდა, ხო? ყოველთვის დალაგებული ხო არ არის ცხოვრება. კი ბატონო, გაუშვი პირველი ეს. და მაგრამ ნუ მიცე, იცით როგორ, აი შენ თვითონვე ნუ დაამძიმებ ამ აგრესიულ ფონს. არ არის აუცილებელი, ისედაც აგრესია და შენ გადმოეცი. ისეთი ხმის ტემბრით, რომ ადამიანმა იგრძნოს ამის საშიშროება, მაგრამ გულს ნუ გაუხეთქავს საზოგადოებას. არ გაქვს შენ ამისი უფლება. სასამართლოში როგორ არის? სარჩელში რომ იწერება და მოსამართლე რომ განიხილავს და გამოიტანს ხოლმე ეს განაჩენი. დაეკისროს მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურება, ხო? მე არ უნდა დავაზიანო მორალურად, რაც არ უნდა მძიმე სიტუაცია იყოს აი ამ ფაქტით. არა მაქვს უფლება მორალურად გავანადგურო მე პირი ან პირთა ჯგუფი. არ მაქვს მე ამისი უფლება. და მით უმეტეს არც მატერიალური ზიანი არ უნდა მივაყენო ჩემი აი ამ ქმედებით ვინმეს. მე არა მაქვს უფლება მორალურად მოკლა ადამიანი. კი ბატონო, უნდა ვთქვა სათქმელი, კიდევ ვიმეორებ, არსებობს ამისათვის ჟურნალისტური ოსტატობა, რომელსაც გადიან ნამდვილ ჟურნალისტურ კედლებში, ჟურნალისტური სწავლების კედლებში რა, ნამდვილ უნივერსიტეტში. დღეს უნივერსიტეტები არის ყველა სარდაფში, ნებისმიერ სარდაფში, სადაც გაიხედა უნივერსიტეტი ქვია და აკადემია ქვია, სწავლობენ რაღაცა უნარჩვევებით სადღაც ხვდებიან, ეროვნულ გამოცდებს გადიან, მაშინ როდესაც მე ვერ გავიგე ამდენი ხნის ლექტორი ვარ, ვერ გავიგე რა არის ეროვნული გამოცდები და ხვდებიან ადამიანები ისეთ ფაკულტეტებზეც თვითონ რომ საერთოდ წარმოდგენაც არ აქვს, რომ უნდათ კი ეს ფაკულტეტი. და ჟურნალისტიკაზე მოდიან აბსოლუტურად იცით როგორი კადრები, ჩვენ და სამწუხაროდ თუ იქ ლექტორმა არ დაიჭირა ეს ბავშვი მაშინ და თუ არ მიხვდა რომ ამ ბავშვიდან, აი ამ ცომიდან შეიძლება კარგი ხაჭაპური გამოვიდეს, თუ არ მოზილა კარგად ის ცომი, არაფერიც არ გამოუვა. ამიტომ შემთხვევით ნუ მოხვდებიან ჟურნალისტიკაზე, ეს არის საკმაოდ მძიმე, საკმაოდ აუცილებელი, საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანი სპეციალობა და მნიშვნელოვანი პროფესია, სადაც ყველას მოხვედრა არ შეიძლება. ჩემ დროს 6 წელი რომ უნდებოდით სწავლას, ჩაბარებამდე, სანამ მისაღები გამოცდები დაიწყებოდა ჟურნალისტიკაზე, მანამდე გადიოდა შემოქმედებითი ტურები, შემოქმედებით ტურებს გავდიოდით ჩვენ და შემოქმედებითი ტურებს ვინც გაივლიდა, პირველი ტური, მეორე ტური, მესამე ტური, აი ამას რომ დაამთავრებდი ამ ტურებს, მე გქონდა უფლება მისაღებ გამოცდებზე გასვლისა. აუცილებელი იყო და მისაღები გამოცდები წარმოადგენდა მშობლიურ ენასა და ლიტერატურას, წერა, ზეპირი, ისტორია და უცხო ენა. დღეს რა ხდება ჟურნალისტიკაზე, მათემატიკას და ფიზიკას აბარებენ, კი ბატონო, არაჩვეულებრივი მეცნიერებებია. მაგრამ მე რა თმინდა იმისი სწავლა? ვერ გავიგე რა თმინდა ისინი, როდესაც მასწავლე რა ისტორია და მასწავლე ქართული. ქალბატონო ქეთევან, მე მინდა რომ დავუბრუნდეთ ჟურნალისტურ სტანდარტებს. წელამ ბრძანეთ რომ სოფლიოდან არის გადმოღებული, სოფლიო პრაქტიკიდან არის გადმოღებული ეს აგრესიული ჟურნალისტური სტანდარტი. თქვენ როგორ ფიქრობთ?
მე არ ვამბობ, რატომ არის გადმოღებული ეს საკითხია, მაგრამ აი რატომ შეიქმნა ეს სტანდარტი? ჟურნალისტების მიზანი ხომ არ არის მოქალაქეების დაზაფრა, ხო? თუნდაც ხელისუფლების დაზაფრა. კარგით, იცით, მე მინდა ქალბატონო ლელა მაყურებელს ვთხოვო, აი თქვენი კითხვიდან გამომდინარე. ვთხოვო უბრალოდ ეს რეკლამად ნუ ჩამითვლით. გადაშალონ შევიდნენ პრესკავკასიეჯის საიტზე და შევიდნენ რედაქტორის გვერდში. და იქ წერია ჟურნალისტიკაზე ერთ-ერთი შემდგირეული თემატიკა გვაქვს მოცემული მიმოხილვა ქვეყანაში მიმდინარე აქტუალურ პრობლემებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთ მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს, რომელიც არ არის ყოველკვირეული, არამედ არის მთელი ცხოვრება, არის ჟურნალისტური კადრები. და მე იქ წერ დღევანდელ ჟურნალისტიკაზე. ამიტომ მე ახლა ვიტყვი ამ პასუხს, რა თქმა უნდა, მაგრამ ვთხოვ მაყურებელს, რომ ისიც წაიკითხო. მთელი უბედურება რაშია, იცით, დღეს საქართველო რატომ აქციეს განვითარებად ქვეყნად. საქართველო მართლა განვითარებადი ქვეყანაა, მაგრამ სტატუსი ხო აქვს ასეთი. მაგრამ ინგლისი ხომ არ არის განვითარებადი. გასაგებია. მე საიდან მოდის აი ეს ყოველივე, რაც ჩვენ გვანგრევს და რამაც უნდა რომ დააზიანოს არა მარტო ისეთი წამყვანი ტრადიციული კულტურული ქვეყნები, რომელთა შორის პირველ ადგილზე დგას საქართველო. ეს ინგლისის გავლენაა და ამაზე ალბათ ჩვენ სხვა გადაცემაში თავის საზოგადოებას რას ერჩია? ვიცით რა არის, მე მაპატიებ და ნაკლებად მაინტერესებს ინგლისი თავის საზოგადოებას რას ერჩის. მე საქართველოზე მოქვს ლაპარაკი, არასოდეს აქცენტი არ გამიკეთებია მთელი ჩემი ჟურნალისტური მოღვაწეობის მანძილზე, რომ მეფიქრა და მეძღვნა სხვა ქვეყანაზე. მაპატიოს მაყურებელმა, მაგრამ არასოდეს არ ვზრუნავ სხვა ქვეყანაზე, მე ჯერ ჩემს ქვეყანაზე ვზრუნავ. გაცრავად, გავცეთ პასუხი. დიახ, გისმენთ. ალო. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება არის ის თქვენი ხმა. ალო. გაითიშა მაყურებელი. დიახ. და ამიტომ ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ. მე ეცით როგორ მშვენია, თუ ადამიანს თავისი თავი არ უყვარს, მაშინ ის სხვას ვერ შეიყვარა. მე ძალიან მოყვარს საკუთარი თავი. ეცით რატო? ყველა ადამიანში, ყველა ადამიანის სულში და თავში ზის უფალი. მე ჩემი წილი უფალი მიყვარს, ჩემი თავიდან გამომდინარე. და ამიტომ ჩემ თავს არ ვაძლევ უფლებას, რომ ტყუილებით ვილაპარაკო და უფალს ვუღალატო. როცა ადამიანი ტყუის, ის პირველ რიგში საკუთარ თავში ყოფ უფალს ატყუებს. და მერე საზოგადოებას. დიახ, გისმენთ. საღამოშიდობის. ძალიან საინტერესო გადაცემაა და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამისთვის. როგორც თქვენ ასევე თქვენ სტუმარს. მადლობა. და მაინტერესებს რა ქართულობით არსებობს უამრავი პრობლემატიკა ჟურნალისტიკაში, მიუხედავად იმისა, რომ არის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელთაც თითქოს უნდა დაარეგულიროს ყოველივე ეს, არსებობს ჟურნალისტური ქარტია, მაგრამ მაინც არსებობენ მიუკერძოებელი და მიკერძოებული და ასე შემდეგ ჟურნალისტები. გამოსავალი თქვენი საზრით რა უნდა იყოს? ზუსტად ხო ამ თემაზე ვსაუბრობს და გმადლობთ. დიახ, და ამიტომ მე არ ჩვევია ტყუილი. ასევე მე თუ ჩემი სამშობლო არ მიყვარს. მე ესე იგი ჯერ ჩემი თავი მიყვარს, ჩემი თავიდან გამომდინარე ჩემი ოჯახი. ჩემი ოჯახისაგან შედგება სახელმწიფო, ხო? ანუ საკითხავ, ყველას ოჯახი. ოჯახის ინსტიტუტები მოსპეს, ძირითადად ანადგურებენ და გადადიან კიდევ არაოჯახობრივ და მსგავს რაღაც ისურველეებზე. ტრადიციულად ჩვენ ვქმნით სახელმწიფოს ოჯახები და თითოეული პიროვნება. სახელმწიფო ეს მე ვარ. ამიტომ მე რომ მიყვარს ჩემი თავი და მიყვარს ჩემი ოჯახი, მე მიყვარს ჩემი სამშობლო. მე რომ მიყვარს ჩემი მამული, მე მიყვარს ჩემი სამშობლო. მე რომ მიყვარს ჩემი ენა, მე მიყვარს ჩემი სამშობლო. და ამიტომ მე ჯერ ჩემი სამშობლოს ინტერესები მაწუხებს და აპატიეთ და ინგლისი რას იზამს?
ის ინგლისელ მამულიშვილს აწუხებდეს ინგლისის პრობლემა. და მე მაწუხებ საქართველოს პრობლემა, ამიტომ გამოვალ აქედან. მე მესმის თქვენ გამესვით საერთაშორისო სტანდარტებითაც. მე საერთაშორისო სტანდარტებს ვაღიარებ, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ოფიციალურად ჯერ კიდევ 90-იანი წლების დასასრულიდან მე წარმოვადგენ საერთაშორისო დონის ექსპერტ ჟურნალისტიკის საკითხებში, ჟურნალისტური გამოძიების სფეროში. ამიტომ მე საერთაშორისო მასშტაბები ბუნებრივია ჟურნალისტიკაში მაინტერესებს და ვაღიარებ კიდეც, მაგრამ იქიდან რომელი მოექება ჩემს ქვეყანას, მე ის მაინტერესებს, რადგან ექსპერტი მქვია. მე ამიტომ ამ ექსპერტიზას ვუტარებ იმ ნორმებს და რაც კარგია და მოსარგებია ჩემი ქვეყნისთვის, მე იმას გადმოვიტან. მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, მაშინ რატომ აღიარეს ექსპერტად? ასე არ იყო ჩამორიგებული მაშინ ექსპერტობები, ასე რომ ვთქვათ, და ყველა არ იყო ექსპერტი. დღეს რომ არის დაეწერება ექსპერტი და ვერ იგებრის ექსპერტია და ყველა ექსპერტია ამ დროს. ხო, ეს საშინელება ესეც ძალიან ის არის, ეს ალბათ მიგვაჩვიეს იმას, რომ ეს მოდული გახდა ეს სიტყვა ექსპერტი და სინამდვილეში მე მგონი სიტყვას არ იციან რა არის ექსპერტი და რა ექსპერტიზა იმათ უნდა ჩაუტარონ, ხო? ამიტომ ესეც ადამიანის უფლებების დარღვევაა აი ამ კუთხით. და რაც შეეხება იმ გაყიდულ ჟურნალისტიკას, აქ არამორგებულ ჩვენს ქვეყანაში ეს ყველაფერი იცით საიდან მოდის? იქიდან მოდის, რომ საჭიროა დანგრევა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ტრადიციებისა და ჩვენი კულტურისა. ეს დღეს კი არ შეიქმნა ეს პრობლემა. ეს პრობლემა შეიქმნა ჯერ კიდევ ოდითგან, როდესაც საქართველოს და ქართულ სიტყვას და ქართულ ანბანს არბევდნენ და ანგრევდნენ. ეს წლებია და საუკუნეებია გრძელდება, მაგრამ ქართული მრწამსი იმდენად ძლიერი იყო, რომ ამ მრწამსის შესანარჩუნებლად იბრძოდა ყოველთვის ჩვენი ერი და ერობა შეინარჩუნა. და რომ მიხვდნენ, რომ ერობა შევინარჩუნეთ ჩვენ და წელში ვერ გაგწყვიტეს, ახალ-ახალი რაღაცეები მოიფიქრეს ჩვენი განადგურებისათვის. ამიტომ საჭირო გახდა, მე ახლა არ მინდა რომ ძალიან დიდი ისტორიები გამომივიდეს მაპატიოს მაყურებელმა და ვცდილობ რომ კითხვაზე მოკლედ გაგცეთ პასუხი, მაგრამ წინა პერიოდს უბრუნდები, უბრალოდ იქიდან უნდა გამოვიდე. და როდესაც პროგრამა შედგა ქართული სიტყვის გადაშენებისა და ქართული ცნობიერების გადაშენებისა, მე ქართულში მოვიაზრებ სრულიად საქართველოს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ქართველებს. შეიქმნა სოროსის მითითებები, გადმოიტანეს სოროსის მითითებები არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, განსაკუთრებით მათი ლიდერი თავისუფლების ინსტიტუტის მიმართ. და მათ მიცეს მითითებები რამდენიმე მუხლისაგან შემდგარი, ანუ დაუკანონეს ქმედებების ნუსხა. მე ეს დავბეჭდე პრეს პრემიერში და ასევე გავიმეორე პრეს კავკასია ჯიზე. შეუძლია მაყურებელმა ერთხელ დავჯდები და მაყურებელს თუ მომცემთ ამ საშუალებას, მაყურებელს წავკითხავ აი ამ ეგრეთ წოდებულ მითითებას თუ ჯორჯ სოროსს რა უნდა ჩვენიდან. და არასამთავრობოებმა, რომელიც სოროსის თანხებით ფინანსდებოდნენ და შემდგომ მის მითითებებს ასე კარგად ასრულებდნენ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი დირექტივები ჰქონდა, ამ დირექტივების შესრულებისთვის დიდი თანხა ჰქონდა აღებული სოროსის ფონდიდან და ამ სოროსის ფონდის წარმომადგენლები ძალიან დიდი ფიგურები არიან დღეს ჩვენს ხელისუფლებაში. და ყველამ კარგად ვიცით, რომ Google-ში დამოამბოთ, ვინ არიან სოროსის ფონდის დიდი ისტორიული წარმომადგენლები. ჩვენ ხელისუფლებაში არიან დღეს მოკალათებულები და წინა ხელისუფლებაში ესენი ერთნი არიან. ამიტომ გადაწყვიტეს ჯერ კიდევ მაგათი მამის შევარდნაძის პერიოდში, რომ საქართველოს განვითარებადი ქვეყნის სტატუსი ჰქონოდა. იმიტომ რომ და ამისათვის განვითარებად ქვეყანას განვითარებული მედია არანაირად არ სჭირდება. მაგიტომაც მიეცათ დირექტივები, დანგრეული იყო მედია, ქართული საინფორმაციო საშუალებები. მომკვდარი იყო პრესა. და თუ გახსოვთ, ვარდების ხელისუფლება პირველი რაც გააკეთა, პრესა სათავისოდ მოიგო და დანარჩენი პრესა მოიშორა თავიდან. სტელაჟებზე ყველას არ ჰქონდა პრესის ყველა წარმომადგენლობას არ ჰქონდა დადების უფლება. სტელაჟები მორჩა. პრესა დაიკარგა. და რატო პრესა? პრესა ისტორიაა. პრესაში ბევრი რამ ითქმება.
პრესა სტრიქონებია, რომელიც ადამიანის ტვინში რჩება, გონებაში რჩება, ქვეცნობიერში რჩება და პრესას ადგები ბოლო-ბოლო და გადავლებ მე კიდე თვალს და აღიდგენ იმ წარსულს. სამაგეროდ სვლა მიეცა და საშუალება მიეცა განვითარებულიყო ელექტრონული მედია, რომელსაც ტელევიზია და რადიო წარმოადგენს. ნახეთ რა სავალალო დღეს ჩააგდეს რადიო. რადიო ეს უნიკალური ელექტრონული მედიის საშუალება მოსპეს. დასვეს წამყვანებად, ეგრეთ წოდებულ დიჯეებად ისეთი ადამიანები, რომლებმაც ელემენტარულად საუბარი არ იციან და სლენგებით და გაწელილი ენით საუბრობენ. რაღაცნაირ არაქართული საუბრებით. და შეცდომაში შეყავთ მსმენელი, როდესაც აწვდიან არაღირებულ ინფორმაციას და არაკულტურულ სიმღერებს. კი, ზოგიერთი კულტურულია და რომელი ეცით კულტურული? ჩემი ბავშვობის დროს რომ იყო ესტრადა. აი ეს რეტრო დღესაც კარგად მუშაობს. და ღირებული ახალი ბევრი აფერ შექმნილა სამწუხაროდ. ინფორმაცია ამოვარდა და ინფორმაცია გადის ისეთი, რომელსაც უკვე ბევრი ვილაპარაკე, თუ როგორ ხდება აგრესიული ინფორმაციის აგრესიული ტონით მიწოდება არა ჟურნალისტური ოსტატობით. ანუ იმ ოსტატობით ხდება, ოსტატობით ხდება. ოღონდ რომელი ოსტატობით იცით? დირექტივებში როა მითითებული. აი იმ ოსტატობით. არაჩვენეული ოსტატობით. და წინა პლანზე წამოვიდა ისეთი მედია საშუალება ელექტრონული, როგორიც არის ტელევიზია. ტელევიზია, რომელიც აბსოლუტურად გააუფასურეს და გარყვნეს. და ვარდების ხელისუფლების დროს გარყვნილი პოლიციური მეთოდებით მომუშავე ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, რომლებიც მაშინ ელიტარულ ჟურნალისტებად იწოდებოდნენ და ელიტას წარმოადგენდნენ და სინამდვილეში პროფესიონალი ჟურნალისტიკა განდევნეს და ჟურნალისტები მოიშორეს თავიდან, ანუ ვინც წინააღმდეგობაში მოვიდა არასწორი მეთოდები ჟურნალისტიკის წარმართვისა, ის ადამიანები თავიდან მოიშორეს, ზოგი დააპატიმრეს, ზოგი მოკლეს, ჩახოცეს, ზოგი სახლში დასვეს იძულებით და აი ასე მოსპეს ჟურნალისტიკა. და წამოვიდა გარყვნილებისა და მარაზმის დოღი, რომელიც დღემდე გრძელდება. აი ეს მოიტანა იმ ელექტრონულმა საშუალებებმა, მედიის საშუალებისა, რომელსაც დღეს ჩვენი ელიტარული ტელეკომპანიები წარმოადგენენ, ფულით ძალიან მდიდრები, მაგრამ არაღირებული რაღაცეების მომცემი, სადაც მე გული მისკდება, როცა ვუყურებ, არის შიშველ ხორცთა მარში. ამ სიტყვების პირდაპირი და ირიბი მნიშვნელობით, გადატანითი მნიშვნელობით. ქალბატონო ქეთი, თქვენ ახლა ისეთი საშინელი სურათი დახატეთ, მაგრამ თუმცა რეალობაა და თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე გამოდის, რომ ჟურნალისტები დაუცველი ხალხია. და სინამდვილეში იმუნიტეტი იცავთ, მაგრამ არ ვართ ჩვენ დაცულები. აი თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ჟურნალისტი იყოს დაცული, როგორც პროფესიონალი და როგორც ადამიანი, ხო? ის გახლავთ ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელი, მას თავის საქმიანობიდან უხდება ძალიან ბევრი რაღაცის გაგება და შესაბამისად შეიძლება მავანისათვის გარკვეულ საფრთხესაც წარმოადგენდეს. ყველას ვერ ასიამოვნებ შენი გამოსვლით ყოველთვის, ხომ? და შესაბამისად რა უნდა გაკეთდეს, რომ დავეხმაროთ ჟურნალისტებს? არაჩვეულებრივი კითხვა. მე თვითონ ვარ, აქეთ თქვენ ამბობთ, რომ დღეს არ არის ჟურნალისტი დაცული. ხო, დღეს არ არის ჟურნალისტი დაცული, უკვე რამდენი ათეული წელი არ არის ჟურნალისტი დაცული, მაგრამ განსაკუთრებით ვარდების რევოლუციიდან დღეის ჩათვლით. მე თვითონ ვარ წარმომადგენელი. გაგაწყვეტინებთ, აი რატომ დღეისათვის დღეის ჩათვლით, აი არა, ყველა ის დაცული იყოს, არც. ხო, დღეის იმედი მაქვს, კი. იმედი არ უნდა მოგეშვა. არა, ოცნების მხრიდან არა, მე ოცნების ადამიანს არ წარმოვადგენ, მე იდეების გენერატორი ვარ და მისი განხორციელებელი. ძალიან დიდი ბოდიში, ჩვენ ახლა გავართ რეკლამაზე, მცირე ხანში დაგიბრუნდებით. ბევრი ვარ გავაგზავნო, Google-ში და ამოვაგდოთ, ვინ არიან სოროსის ფონდის დიდი ისტორიული წარმომადგენლები. ჩვენ ხელისუფლებაში არიან დღეს მოკალათებულები და წინა ხელისუფლებაში ესენი ერთნი არიან. ამიტომ გადაწყვიტეს ჯერ კიდევ მაგათი მამის შევარდნაძის პერიოდში, რომ საქართველოს
განვითარებადი ქვეყნის სტატუსი ჰქონდა. Იმიტომ რომ და ამისათვის განვითარებად ქვეყანას განვითარებული მედია არანაირად არ სჭირდება. მაგიტომაც მიეცათ დირექტივები, დანგრეული იყო მედია, ქართული საინფორმაციო საშუალებები. მომკვდარი იყო პრესა. და თუ გახსოვთ, ვარდების ხელისუფლებამ პირველი რაც გააკეთა, პრესა სათავისოდ მოიგო და დანარჩენი პრესა მოიშორა თავიდან. სტელაჟებზე ყველას არ ჰქონდა პრესის ყველა წარმომადგენლობას არ ჰქონდა დადების უფლება. სტელაჟები მორჩა. პრესა დაიკარგა. და რატო პრესა? პრესა ისტორიაა. პრესაში ბევრი რამ ითქმება. პრესა სტრიქონებია, რომელიც ადამიანის ტვინში რჩება, გონებაში რჩება, ქვეცნობიერში რჩება. და პრესას ადგები ბოლო-ბოლო და გადავლებ მე კიდე თვალს და აღიდგენ იმ წარსულს. სამაგეროდ სვლა მიეცა და საშუალება მიეცა განვითარებულიყო ელექტრონული მედია, რომელსაც ტელევიზია და რადიო წარმოადგენს. ნახეთ რა სავალალო დღეს ჩააგდეს რადიო. რადიო ეს უნიკალური ელექტრონული მედიის საშუალება მოსპეს. დასვეს წამყვანებად ეგრეთ წოდებულ დიჯეებად ისეთი ადამიანები, რომლებმაც ელემენტარულად საუბარი არ იციან და სლენგებით და გაწელილი ენით საუბრობენ. რაღაცნაირ არაქართული საუბრებით. და შეცდომაში შეყავთ მსმენელი, როდესაც აწვდიან არაღირებულ ინფორმაციას და არაკულტურულ სიმღერებს. კი, ზოგიერთი კულტურულია და რომელი ეცით კულტურული? ჩემი ბავშვობის დროს რომ იყო ესტრადა. აი ეს რეტრო დღესაც კარგად მუშაობს. და ღირებული ახალი ბევრი აფერ შექმნილა სამწუხაროდ. ინფორმაცია ამოვარდა და ინფორმაცია გადის ისეთი, რომელსაც უკვე ბევრი ვილაპარაკე, თუ როგორ ხდება აგრესიული ინფორმაციის აგრესიული ტონით მიწოდება არა ჟურნალისტური ოსტატობით. ანუ იმ ოსტატობით ხდება, ოსტატობით ხდება. ოღონდ რომელი ოსტატობით იცით? დირექტივებში როა მითითებული. აი იმ ოსტატობით. არაჩვენეული ოსტატობით. და წინა პლანზე წამოვიდა ისეთი მედია საშუალება ელექტრონული, როგორიც არის ტელევიზია. ტელევიზია, რომელიც აბსოლუტურად გააუფასურეს და გარყვნეს. და ვარდების ხელისუფლების დროს გარყვნილი პოლიციური მეთოდებით მომუშავე ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, რომლებიც მაშინ ელიტარულ ჟურნალისტებად იწოდებოდნენ და ელიტას წარმოადგენდნენ და სინამდვილეში პროფესიონალი ჟურნალისტიკა განდევნეს და ჟურნალისტები მოიშორეს თავიდან, ანუ ვინც წინააღმდეგობაში მოვიდა არასწორი მეთოდები ჟურნალისტიკის წარმართვისა, ის ადამიანები თავიდან მოიშორეს, ზოგი დააპატიმრეს, ზოგი მოკლეს, ჩახოცეს, ზოგი სახლში დასვეს იძულებით და აი ასე მოსპეს ჟურნალისტიკა. და წამოვიდა გარყვნილებისა და მარაზმის დოღი, რომელიც დღემდე გრძელდება. აი ეს მოიტანა იმ ელექტრონულმა საშუალებებმა, მედიის საშუალებისა, რომელსაც დღეს ჩვენი ელიტარული ტელეკომპანიები წარმოადგენენ, ფულით ძალიან მდიდრები, მაგრამ არაღირებული რაღაცეების მომცემი, სადაც მე გული მისკდება, როცა ვუყურებ, არის შიშველ ხორცთა მარში. ამ სიტყვების პირდაპირი და ირიბი მნიშვნელობა. გადატანითი მნიშვნელობა. ქალბატონო ქეთი, თქვენ ახლა ისეთი საშინელი სურათი დახატეთ, მაგრამ თუმცა რეალობაა და თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე გამოდის, რომ ჟურნალისტები დაუცველი ხალხია. და მაგას სინამდვილეში იმუნიტეტი იცავთ, მაგრამ არ ვართ ჩვენ დაცულები. აი თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს ეს იმისათვის, რომ ჟურნალისტი იყოს დაცული, როგორც პროფესიონალი და როგორც ადამიანი, ხო? ის გახლავთ ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელი, მას თავის საქმიანობიდან უხდება ძალიან ბევრი რაღაცის გაგება და შესაბამისად შეიძლება მავანისათვის გარკვეულ საფრთხესაც წარმოადგენდეს. ყველას ვერ ასიამოვნებ შენი გამოსვლით ყოველთვის, ხო? და შესაბამისად რა უნდა გაკეთდეს, რომ დავეხმაროთ ჟურნალისტებს? არაჩვეულებრივი კითხვაა. მე თვითონ ვარ, აგერ თქვენ ამბობთ, რომ დღეს არ არის ჟურნალისტი დაცული. ხო, დღეს არ არის ჟურნალისტი დაცული, უკვე რამდენი ათეული წელი არ არის ჟურნალისტი დაცული, მაგრამ განსაკუთრებით ვარდების რევოლუციიდან დღეის ჩათვლით. მე თვითონ ვარ წარმომადგენელი. გაგაწყვეტინებთ, აი რატომ დღეისათვის დღეის ჩათვლით. დღეის ჩათვლით, აი არა, ხვალ არ ვიცი, დაცული იყოს, არ ვიცი. ხო.
თვალის იმედი მაქვს, კი. იმედი არ უნდა არა, ოცნების მხრიდან არა, მე ოცნების ადამიანს არ წარმოვადგენ, მე იდეების გენერატორი ვარ და მისი განხორციელებელი. ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ ახლა გავართ რეკლამაზე, მცირე ხანში დაგიბრუნდებით. უყურეთ ტელეკომპანია პეკატივს და პეკატივზე საინტერესო გადაცემებს, სიუჟეტებს, რეპორტაჟებს, ანალიტიკურ და შემეცნებით პროგრამებს, გადაცემებს ახალგაზრდულ თემებზე, საინფორმაციო გამოშვებებსა და საინფორმაციო ანალიტიკურ პროგრამებს. უყურეთ რეალურ ანალიზს, თაობათა ცვლას, ავტოპორტრეტს, ესკულაპს, კვირისფერებს, თამადას, ფიქრს ვაზისას. გვიყურეთ ჩვენ არ მოგატყუებთ პეკატივი. პეკატივი მოდის, ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია. ჩვენი დევიზია მამული ენა სარწმუნოება. გვიყურეთ ჩვენ, უყურეთ ჩვენს გადაცემებს ქართულ, რუსულ და აზერბაიჯანულ ენაზე. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერს 218-25-19 დაგვირეკეთ და იაქტიურეთ. გამოგზავნოთ ჩვენი საუბარი გამომხედება. რაც შეეხება თუ როგორ უნდა დავიცვათ საკუთარი თავი. ჩვენ გვაქვს იმუნიტეტი, ჟურნალისტს აქვს იმუნიტეტი. პარლამენტარს ხო აქვს იმუნიტეტი. და იცავს მისი იმუნიტეტი. ჟურნალისტისათვის ხელის შესვლა სამართლის დანაშაულდა. მისი საქმიანობისთვის ხელის შესვლა, როდესაც ჟურნალისტი ასრულებს თავის პროფესიულ მოვალეობას, ის უნდა იმყოფებოდეს ეპიცენტრში მოვლენების, ის არაფრით არ შეიძლება რომ იდგეს განზე. არც ერთ შემთხვევაში ის პირიქით შუაგულში უნდა იყოს. ჩვენ მაგის საშუალებას აღარ გვაძლევენ. ანუ არიან ჟურნალისტები, რომელთა შესვლაც იმ ადგილას შეიძლება, ეს იქნება რამე დაწესებულება, იქნება ეს მოვლენების ის ეპიცენტრი, თქვათ რაღაც პოლიგონი ამბების, ან გარეთ ან შიგნით დაწესებულებაში გააჩნია ადგილს. ყველა ჟურნალისტს არ აქვს უფლება. საჯარო სამსახურს რომ მიმართო, ყველა ჟურნალისტს არ აქვს ამისი უფლება. რატომაც დაახარისხეს, იცით, ჟურნალისტები და ჟურნალისტები, მაგრამ ეს ჟურნალისტები მოვიდნენ, ის ჟურნალისტები არა. რატომ მე თუ ვარ ჟურნალისტი და მე ამის დამადასტურებელი მოწმობა მაქვს, შენ რა უფლება გაქვს რომ მე კარი მომიხურო? იმიტომ რომ მე არ ვიზიარებ რაიმე იმას იმ ტყუილს, რომელიც შენმე უნდა მითხრა და შენ შეიძლება ხვალ დილას წაიკითხო კრიტიკული დამოკიდებულება ამ მოვლენისადმი. შენ დამიკი არა მოვლენისადმი. და მერე თუ ვთქვათ მე არ დაგემორჩილე და რომ დამირეკავ და ბრძანებას მომცემ, რომ იცი რა ეხლა შენ ამოიღეს, როგორ გაბედე, როგორ თქვი. და მე ამას არ დავემორჩილები და გეტყვი შეგახსენებ, რომ მე მიცავს ჩემი იმუნიტეტი. Იმიტომ რომ მე ჟურნალისტი ვარ და მე მაქვს პრინციპი, ჟურნალისტური პრინციპი ეს საერთაშორისო მასშტაბით, საერთაშორისო დონეზე, რომ მე უნდა რეალურად გადმოვცე ინფორმაცია, რატომ იშლი მე ხელს, მაშინ ადგები და შუბლს გამიხრეთ, ეს არის ჟურნალისტიკის დაცვა და მართალი სიტყვის დაცვა. მე დღეს ჩემს ქვეყანაში მართალ სიტყვას ვერ ვხედავ, ან არის სკანდალური მასალების მოწოდება, მხოლოდ სკანდალის დონეზე და ეს სკანდალი პრობლემისაგან ძალიან განსხვავდება. პრობლემა უნდა იყოს პრობლემა და სკანდალი არის სკანდალი. სკანდალი შეიძლება ნიუსის სახით გავიდეს, მაგრამ იმ ნიუსს მერე გადამოწმება უნდა, აუცილებლად. ნიუს, იმიტომ ქვია ნიუსი, რომ შეიძლება პირდაპირ მიაწოდო ოპერატიულად სკანდალის დონეზე. მაგრამ აი, როდესაც შენ უკვე გადაამოწმებ, იმას ნიუსი აღარ ქვია. იმას კიდევ სხვადასხვა სახეები ქვია ჟურნალისტიკის სფეროში და ჟურნალისტიკაში. ამიტომ ეს არის, იცით, აი, დაცულები ვერ ვართ. მე მინდა მართალი ვთქვა და მართალი ვწერო. ამის უფლება მომცეს დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომ მე ხვალ ჩემი ქვეყანა
ჩემ ქვეყანას მივცე და ჩემ საზოგადოებას რომ განვითარდნენ დღეს ხალხს სულიერი საზრდო მოაკლდა. ინფორმაციული სულიერი საზრდო მოაკლდა და ჩემი პრესკავკასია G და ჩემი პეკატივი ინტერნეტ ტელევიზია ცდილობს მართალი სიტყვის შემოტანას. მე ვარ პროფესიონალი, მე მოვდივარ და პროფესიონალი ჟურნალისტები უნდა დაბრუნდნენ. პროფესიული ვალდებულებები უნდა შეასრულონ. არა აქვს უფლება ხელისუფლებას მე გზა გადამიკეტოს ჩემი პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს და ვალდებულია რომ ყველა ნებისმიერი საჯარო სტრუქტურა, საჯარო სამსახური მე შემიშვას შიგნით, როდესაც მჭირდება ინფორმაციის გამოტანა იმისათვის რომ ხალხს საზოგადოებას აინტერესებს ის რაღაცა ამბავი საზოგადოების ინტერესებს ვიცავ მე, ჟურნალისტი. მე მიცავს ჩემი იმუნიტეტი, ამიტომ ვალდებულები ხართ სტრუქტურებო, საჯარო სამსახურებო, ხელისუფლება მისმინო მე, იმიტომ რომ მე ვიცავ მის უფლებებს და დაიცვა შენ მისი უფლებები და მე არ მომკლა. მე სიცოცხლეს ვაპირებ, ამიტომ თუ პროფესიონალები დაბრუნდებით, ჩვენ ხვალ ვიცოცხლებთ და ქვეყანა იცოცხლებს. ქართულ ქეთევან წინა ხელისუფლებას უყენებდნენ ძალიან დასაბუთებულ და საფუძვლიან პრეტენზიებსაც ჟურნალისტებისათვის ხელის შესვლასთან დაკავშირებით. აი დღევანდელი ხელისუფლება დღეს რა ხდება ამასთან დაკავშირებით? მე მგონი უკაცრავად პასუხი უკაცრავად დღევანდელი ხელისუფლება მხოლოდ ოცნებობს და აკონტროლებს ოცნებას გურუ. ჟურნალისტების დამოკიდებულება იგივე დარჩა? იგივე დარჩა და უფრო უარეს. გავცეთ პასუხი მოაყურებელს. დიახ, ისმეთ? მოგესალმებით, ხალხო. მოგესალმებით. კითხვა მაქვს თუმასთან ქალბატონ ქეთისა. დიახ, ისმეთ. ქალბატონო ქეთი, მე როგორც ვიცი, ქალბატონი ქეთი დიდი ხანია დაკავებულია საგამოძიებო ჟურნალისტიკით. დიახ. და რამდენად იოია აკეთო ჟურნალისტური გამოძიება ჩვენი ხელისუფლების პირობებში და ხომ არ არსებობს რაიმე ხელისშემშლელი ფაქტორი თუ შეიძლება. მადლობთ კითხვისთვის. მე დავუმატებდი მაყურებლის შეკითხვას. ჟურნალისტებს ზოგადად ცხენი შეკარგული უნდა ქონდეს მართლის თქმას. ყოველ შემთხვევაში მართლის თქმელი ჟურნალისტი იგულისხმება ჟურნალისტად. საგამოძიებო სფეროში მომუშავე ჟურნალისტებს მით უმეტეს ეს გარკვეულ უფრო მეტ რისკთან არის ალბათ დაკავშირებული. და თქვენ ამისი ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ ჭალებში ასევე. სამწუხაროდ. მაგრამ საინტერესოდ. კი, მე ამის დღევანდელი დღიდან რა ხდება და შემდეგ მოგეტევით რა მოხდა მაშინ. ესეც მაშინ იმდენი არ ვიცი მე გადაცემის ფორმატში ჩავეტევი თუ არა, ეს ალბათ ცალკე გადაცემის ჩვენ უკვე დასასრულის წინ მივდივართ, მაგრამ იქნება ეცადეთ ესეთ კომპაქტურად იმდენად მძიმე თემაა ჩემთვის, რომ მე კომპაქტურად ამაზე ვერ ვილაპარაკებ. მარტო ეს ვიტყვი და მაყურებელი და მკითხველი ჩემი კარგად იცნობდა ჩემ ჟურნალისტურ მოღვაწეობას და მე მადლობელი ვარ, რადგან ამდენი ზარ შემოვიდა, როგორც ჩანს, უხარიათ ჩემი დაბრუნება, მე მადლობელი ვარ. მე მართლა მას უდღმულებს მათი აი ეს შემოხმიანებები. 9 წლის მანძილზე 2005 წლის სექტემბრიდან აი ეს არის ჩემი ბოლო ნომერი, ხეიბარი ბოლო ნომერი. ამაზე თუ მომცემთ მე საშუალებას, მე აუცილებლად ვისაუბრებ. ეს რომელ წელს არის გამოშვებული? 2005 წლის 6 ივლისის 2005 წლის 6 ივლისის ნომერია. სადაც მე ჩემს მკითხველს ვემშვიდობებოდი, ერთი თვე შეგულებაში გავდიოდი და სულ მალე დავბრუნდებოდი, ანუ სექტემბერში და ვეღარ დავბრუნდი. მე ამაზე ბევრი რამ გადავიტანე და 9 წლის მანძილზე ქეთი სესიაშვილის არათუ ნაწერების გამომწეურება და სადმე ჩემი მიყვანა და მიწვევა, ჩემი სახელის და გვარის თქმაც კი არ შეიძლება და ხსენებაც კი არ შეიძლება. ამიტომ რომ მე ვერ მიყიდეს. მე ძალიან დიდ თანხებს მთავაზობდნენ და დიდ სამსახურებს ხელმძღვანელად მოდოდი სხვადასხვა სამსახურში და მე იმაზე არ დავთანხმდი. ოღონდ ჩემი ჩერებინა, ჩემი ჟურნალისტური გამოძიებები, ჩემი ჟურნალის გამოცემა. მე არა მარტო პრეს პრემიერი მქონდა, ეს პირადად ჩემი შვილია.
არამედ მე ძალიან ბევრი საინფორმაციო გამოცემების, საშუალებების რედაქტორი გახდით. უბრალოდ ეს პირადად ჩემია და ძალიან მიყვარს. 5 წელი იყო ჟურნალი და მე დაამთავრებინე სიცოცხლე, მაგრამ იურიდიული სტატუსი არ შეუწყვეტია. მე ამაზე ვაპირებ ბრძოლას და მის განახლებას, მის გამოშვებას იგივე სახელწოდებით. აი ეს ბორდელები, თურქული ბორდელები და უმცირესობები რელიგიისა კონკრეტულ შემთხვევაში რაც რელიგიად იწოდებიან, თორემ მე არ ვთვლი რელიგია, იეჰოველები დამიდგნენ ისევე მოსარჩენად თუ კი ამის სურვილი აქვთ. ეს არ არის პრობლემა. ჩემ ჟურნალს არაფერი დაუშავებია. მან მართალი სიტყვა თქვა, არავისთვის მორალური ზიანი არ მიუყენებია. და თუ კი პრობლემას ამბობდა, რომ საქართველოს შეჭამეს თურქულმა ლოკანტერმა და ბორდელებმა და ასე შემდეგ, ახალია რამე? მე ამას უბრალოდ 2004-ში ვამბობდი. არ ვიცი თუ საქართველოში არ არის თურქეთი, მაშინ მე ბოდიშს ვიხდი. მაგრამ მე ვიცი რომ იყოს კი ბატონო, მაგრამ რატომ უნდა იყოს საქართველოს მიწაზე თურქეთი ეს ვერ გავიგე და კი ბატონო თუ არის და თუ ამას ხელისუფლება ამბობს რომ აუცილებელია რომ საქართველოში თბილისში კონკრეტულად იყოს თურქეთი, მე მაგალითად როგორც მამული შვილი ამას ვერ ავიტან. მაგრამ მე ამაზე არ მაქვს ლაპარაკი, მე მაქვს ლაპარაკი იმაზე იმ ტრაფიკინგზე, რომელსაც სექსუალური ძალადობით მე ვამბობ ამუშავებდნენ თურქი მამაკაცები ქართულ გოგონებს აქვე. თბილისში მამების, ქმრების, ძმების ამ ბოლო ხანებში ძალიან ხშირად გაიშალა და ამას მე 2004 წლიდან წერდი და ახალი მე მგონი აქ პრობლემა არ არის იმაში რომ მე მართავს წერდი და პრობლემა არის სულ სხვა რაღაცაში და იმ პრობლემას თუ მიხედავენ აღარ დავწერთ ხო ამაზე რა და მე ხო როგორც ჟურნალისტი ვალდებული მივიყავი მიმეტანა ხელისუფლებისთვის ამბავი თუ კი თვითონ არ იცოდა რომ ამ ჩვენ გოგონებს 13-დან 30 წლის ჩათვლით თუ ლამაზად გამოიყურებოდნენ ალბათ ცოტა მეტი აი აქ ამუშავებენ მონურად კაცებზე, ხო? აი, ნუ არ იქნება მარტო თურქი, მაგრამ კაცებზე რო ამუშავებენ, რატო? რატო ხდება ასეთ ძალადობა? დღეს მით უმეტეს როცა მოდული გახდა ძალადობები და მარტო ქმრები როგორ კლავენ ცოლებს, იმაზეა ლაპარაკი, ძალადობა სხვა რამე არ არის. ხო და აი ამიტომ ეს პრემიერს აი ეს სხვანაირად რომ ვერაფერი ვერ გაუკეთეს ცუდი. ამაზე მეტი ცუდი რაღა უნდა იარლიყათ აი ეს დაადეს რომ მე თურმე მატერიალური და მორალური ზიანი მიმეყენებია იეჰოველებისა და თურქული ბორდელებისათვის და თუ ბოდიშს მოვიხდიდი მაშინ სიმბოლურად ერთ ლარს დამაკისრებდეთ მაგრამ ბოდიში უნდა მომეხადა საჯაროდ სხვადასხვა თავის მიერ არჩეულ საინფორმაციო საშუალებებში თუ არა და უნდა გადამეხადა ესეთი სოლიდური თანხა რომლის თქმასაც ახლა აზრი არ აქვს ძალიან ბევრია რომც მქონდეს არ გადავიხდი არც ბოდიში არ მომიხდია და ბუნებრივი არც ერთი ლარი არ დამიდია. ამიტომ ჩემი ჟურნალი ასე იძულებით არის შეჩერებული და ჩემი სახელის და გვარის ხსენება არ შეიძლება. მე ახლა ვიწყებ ისევ სიარულს. მე ხელისუფლებას ვუთხარი. უკვე ამ კამერიდან მე მოვდივარ. მე მოვდივარ პროფესიონალი და მომყავს პროფესიონალი გუნდი. და მე პროფესიონალი ვალდებული ვარ ჩემს ხალხს მივაწოდო სულიერი საკვები, მართალი საკვები. და შენ მე ვერ გამანადგურებ. ამიტომ რომ მე თუ მომკლავ, ჩემს უკან რჩებიან ის მომავალი თაობები, რომლებიც ჟურნალისტიკაში მართალ სიტყვას იტყვიან და იტყვიან იმ სათქმელს, რაც საზოგადოებას ძალიან აინტერესებს და განა ყველას ჩაგხოცავ, ყველას ვერ ჩაგხოცავ და თუ ყველანი ჩასახოცი ვარ, აბატონო აქა ვართ და მოდი და მომხედე. აი ეს არის ჩემი საქმე. მე ვიცი რომ თუ მე დღეს შუბლს გამიხრეტენ, პედაპირი გაგებით. იმიტომ რომ მართალს ვამბობ. ჩემ ზურგს უკან მომავალ თაობას, ამას ვერ გაუკეთებენ. და ოცნება არ მინდა მარტო ოცნება. იმიტომ რომ მე ადამიანი ვარ და მარტო ოცნებით ვერ შემოვიფარგლები. მე ვიცი რომ მე ვარ პრაქტიკოსი, როდესაც ჟურნალისტიკას ვამთავრებდი, ბატონმა ნოდარ ტაბიძემ, ჩემმა დეკანმა მითხრა, რომ მე ასპირანტურა უნდა დამემთავრებინა და წავსულიყავი თეორიულ მეცნიერულ ჟურნალისტიკაში. მეცნიერული ჟურნალისტიკა ჩემს პრაქტიკაშია. მე ავირჩიე პრაქტიკა. აი ასე პრაქტიკულად მოქმედებ და მე პრაქტიკით მოვდივარ. აი ასე ვივლი. მე ოცნებების ქალი არ ვარ. მე ოცნებე ვარ გარკვეულწილად, მაგრამ იქვე არის ხოლმე ნატრის ახდენა მინდა და მე ჩემი წმინდანები მფარავენ. მე ვიცი რომ მე ჩემი რწმენა გადამარჩენს, ჩემი მართლმადიდებლობა, ჩემი უფალი.
ღმერთმა ყველას თავისი მიაგოს და მე ვიცი რომ ჟურნალისტიკას, ქართულ ჟურნალისტიკას თავისი ქართული ნაღდი ეთიკის კოდექსით, თავისი ნაღდი ჟურნალისტიკის სახელმძღვანელოებით, ლიტერატურით და იმ კორიფეებით, რომელსაც არა მარტო ქეთი სესიაშვილი წარმოადგენს, ახლა რაღაც უცნაურად გამომივიდა თითქოს კორიფე მე ვიყო, არა ბატონო, პროფესიონალი კადრებით, რომელიც ძალიან ბევრი ყავს საქართველოს ჟურნალისტიკას. უბრალოდ ისინი აღარ არიან ჟურნალისტიკაში, მაგრამ სული ერჩით, სული ეძახით, ეძახის თავისი სამშობლო თქვიო, მართალიო და ამათ მივცეთ რა გასახანი. ხო შეიძლება უამრავი ადამიანია. აგერ მარტო მე ვინ რამდენიც ვიცი, თუნდაც ჩემთან ტელევიზიაში არ ვიცი, უამრავი პროფესიონალი კადრები არიან. მოდიან ჩემი პატარა ბავშვები, აი ჩემი პატარა ბავშვებს ვეძახი იმ გუნდს, რომლებიც ჩემთან ერთად დგანან. და ისინი მომყვებიან ჩვენ შიშველი ხელებით, ვამბობთ სიმართლეს. თქვენ ვერ გვაჭობებთ, იმიტომ რომ მე თუ მომკლავ, სხვები არიან, იცით რამდენი ჩამოგითვალეთ? ვერაფერს ვერ დამაკლებენ და ამებს კიდე მიჩვეული ვარ რა, რომ მე ვიღაცა უნდა დამემუქროს. და აღარ მინდა ეს მუქარა და ესეთი რაღაცები და თუ აუცილებლად უნდა დამემუქრო და რა ხდება. გამოდო ქეთი, იმედია რომ ამჟამინდელი ხელისუფლება წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით უფრო ლიბერალია რა თქმა უნდა. უფრო არკლავს ხო? არა, ნუ უფრო არკლავს არა ეხლა. ალბათ ვიდაბერი ნიშნავდითაც არა, ის ჟურნალისტები, რომლებიც მაშინ მოქმედებდნენ, დღესაც მოღვაწეობდნენ, დღესაც არა, ქალბატონო, ამ წუთას მე გითხარით რომ არ მოგვაწეობდნენ. მე სხვა რაღაცის თქვა მინდა. მე სხვადასხვა თქვენ ისეთი ის დახადეთ, სურათი დახადეთ, რომ ცოტა არ იყოს შემეცოდნენ ამჟამად მოქმედი ჟურნალისტები. მართალი გითხრათ. მაგრამ ამაზე არ მინდა ახლავს. არა, მე კონკრეტულ გვარებს არ ასახელებ. არა, მე არც მე არ ვიტყვი, ხო? მე სხვა რამ მინდა ვთქვა. აი ამ ხელისუფლების პირობებში, ეგებ თქვენს მიერ დასახელებული ჟურნალისტები, რომლებიც თავის დროზე მოღვაწეობდნენ, ჰქონდათ საზოგადოებაში გარკვეული წონა, უსმენდა ხალხი მათ, იქნებ თქვენ მიგეწოდებინათ ხელისუფლებისათვის, თუნდაც ის ახალი ეთიკის კოდექსი როგორ უნდა მოიქცეს, რომელიც თქვენ არ მოგწონთ, ან რაღაცა შეიცვალოს კანონმდებლობაში, იმისათვის რომ თქვათ უფრო მეტად იქნას ჟურნალისტი დაცული, რომ არ ჩაერიონ მათ საქმიანობაში და ასე შემდეგ. კარგი, თქვენ ამისი გამოცდილება გაქვთ? კი ბატონო, ამაზე მოკლედ გაგცემთ პასუხს. ვიცი რომ ეხლა ჟურნალისტი ვარ და ვიცი რომ ქრონომეტრაჟი არსებობს ამ გადაცემის და იწურება გადაცემა, იმიტომ რომ მე დავინახე წეგან ოპერატორმა განიშნათ რომ იწურება დრო. და ამიტომ მოკლედ ვიტყვი ასეთ იმას რომ იყო ერთ-ერთ ეპიზოდს გავიხსენებ ჩემი ჟურნალისტური მოღვაწეობიდან, როდესაც მე გაზეთ ახალი თაობიდან შევიტყე, როდესაც ელენე თევდორაძე პარლამენტარი ადამიანის უფლებათა დამცველი პარლამენტში ითხოვდა ქეთი სესიაშვილის როგორც ჟურნალისტის დაპატიმრებას, $2 მილიონი ანაზღაურებას მისთვის თურმე მატერიალური და მორალური ზიანის მიყენების გამო. მე ვერ მივხვდი რატომ მე ეს გავიგე ახალი თაობიდან. პირველ გვერდზე იყო გამოტანილი თან, ეს იყო 2004 წლის დასასრული თუ არ ვწდები. არა. მე ვიტყვი ერთ რაღაცას, ერთი წუთით, მაშინ პროფესიონალები ასე თუ ისე ვიყავით კიდევ ჟურნალისტიკაში, თუმცა ბევრი იყო უკვე განდევნილი. ახლა ჩემი დრო დგებოდა რა როგორც ჩანს. და რატომ მე იყო ასეთი გადაცემა ტელეკომპანია მზეში, ინგა გრიგოლიას გადაცემა მზე რა თუ არ ვწდები. ასეთი გადაცემა იყო, სადაც ვიყავი მიწვეული, მე ვარ ის ჟურნალისტი, რომელიც მუშაობდა ბანკის სისტემებზე ამ ცხელი წერტილიდან. მაგურებას და მკითხოს ახსოვს ალბათ ჩემი გვარსახელი. ასეთი იმით გადიოდა მაშინ ახალი ვერსიის წარმომადგენელი გახდით და ბანკის სისტემებზე მიწევდა მაშინ, როდესაც კრიმინალური ვითარება იყო საკმაოდ ესეთი მძიმე ბანკის ხეობაში. ეს კი მართალია 2005 წლამდე ხდებოდა, როცა მე ვმუშაობდი, მაგრამ მე გაახსენდა რატომ ხარ ბანკის სისტემა და მიმიწვიეს როგორც ამ საკითხებზე ექსპერტი. და მე მაშინ ვამხილე ოღონდ ჩემი ჟურნალისტური ოსტატობით თქვი საქმელი. თან არ ვთქვი, უпростоრედ არ ვთქვი, მაგრამ ვთქვი. და ეს ხელისუფლებას კარგად უნდა გაეგო. ზუსტად ის გავაკეთე ჟურნალისტური ოსტატობით. მე ყველაფერი ვთქვი, მაგრამ ჟურნალისტურად
კარგად გამოვედი. და ამიტომ მე რადგან თან პირდაპირ ეთერში იყო და მე იმ მომენტში ვსაუბრობდი, როდესაც მე დამიდეს წინ პროკურატურამ, გენერალურმა პროკურატურამ მასალები, თუ რა ბრალდებას სარჩელი რომ შეიტანა ელენე თევდორაძემ, მე წავიკითხე ეს ნაწილი და კი ბატონო, მე ვთქვი ეს ყველაფერი და ვუთხარი, რომ აი აქ არის ერთი ფრაზა და მიხედეთ, მე არ ვადანაშაულებ. მე რა უფლება მაქვს დავადანაშაულებ? ამისათვის არსებობს საჭირო, რა თქმა უნდა, შესაბამისი სტრუქტურები. მე გენაცვალე თქვენ მოგიტანეთ ინფორმაცია. მე ვთქვი ეს ინფორმაცია, მაგრამ ვთქვი როგორც ჟურნალისტმა და ვთქვი მე ვერსიებით და ვთქვი რომ ამას ამბობს ხალხი იქ და ეს ყველაფერი დევს მე გამომართლა. ანუ ჩემზე ბრალდება მოიხსნა და ელენე თევდორაძემ მე ძალიან ჩამეხუტა გულში. მე რო პროფესიონალი არ ყოფილიყავი, მე ხო ამას ვერ გავაკეთებდი და მე დამიჭერდი. მომსპობდნენ. მე მაშინ თავი ჩემი სიმართლით დავიხსენი ამ სიტუაციიდან და მუდმივად ჩემი სიმართლით მოვდივარ. პროფესიონალიზმი ეს აუცილებელია და დღეს თუ ვინმეზე რამეს ვლაპარაკობ და დღეს არიან რუპორები, ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, ეს მათი პრობლემაა. ხალხს მათი სამწუხაროდ. მე სხვა შეკითხვა დაგისვით, ქეთევან, მე დაგისვით შეკითხვა თქვენ და ის ჟურნალისტები, რომლებიც დღეს უფუნქციოდ არიან და სხედან სახლში, ხომ არ აპირებთ რომ ხელისუფლება შესთავაზოთ რაიმე? კი ბატონო, მე აგერ ვთავაზობ, ესეც შეთავაზებაა, რაც უთხარი. კი ბატონო, მიიღო მხედველობაში, მე ყოველთვის ღიად ვლაპარაკობ. აი ახლა რაც სახლში ვიჭექი და მით უმეტეს იძულები და მით უმეტეს იქნება ახალი ეთიკის კოდექსი შეგემუშავებინა ეს ძალიან კარგი ვარიანტია. მე ამაზე ჩემთვის ახლა იცით ეს ღიად რომ ვთქვა რომ მე ახლა რას ვაკეთებ, მაშინ მართლა მოვლენ და სულ დამინგრევენ ყველაფერს და მოდით ამას საერთოდ არა, მე შიში არა მაქვს, უბრალოდ არ მინდა. ხო, უბრალოდ არ მინდა, იმიტომ რომ თუ რაღაცა იქნება ღირებული შევქმნა და ცოტა ხანი მაცალონ და თორე მე შიში არა მაქვს, მე რო შიში მქონდეს, მე სახლიდან აღარ გამოვიდოდი. მაგრამ მე რადგან სახლიდან გამოვედი, ესე იგი, რაღაცა შიშის მომენტი მოხსნილი მაქვს და რაღაცას ველოდები, მაგრამ სიცოცხლე ნამდვილად მინდა. უბრალოდ არ მინდა ვიყო შეგნებულად ვიღაცა მატროსოვი, ან თქვათ მანქანის თუ ტანკის ქვეშ რაღაცა შევარდნილი ადამიანი. არ მინდა. მე მინდა სიცოცხლე და მე მინდა პრაქტიკული გზები. და რას გავაკეთებ ეს იმდენი რაღაც ვილაპარაკე ღიად, რომ ადგნენ და მოისმინონ. ესე იგი ჟურნალისტიკა საფრთხეა, ესე იგი ჟურნალისტიკა მკვდარია, ესე იგი ჟურნალისტიკას გაცოცხლება უნდა. სამისოდ გზებიც უთხარი. ქაბოტნო ქეთი, ჩვენ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მე დარწმუნებული ვარ, მაყურებელს ძალიან მოეწონებოდა. მე არ მინდა რომ თქვენ სტუდიიდან გაგიშვათ ისე რომ თქვენი ლექსი არ წარმოგითხოთ რომელიმე. ძალიან მე მინდა დავაანონსო ერთი რაღაცა. არ ვიცი 15 თებერვალს მოვასწრებ თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თებერვლის ბოლომდე მინდა მაყურებელს გუთხრა. პრესკავკასია G და ინტერნეტ ტელევიზია PKTV თებერვლის ბოლოსთვის აკეთებს და გეგმავს ძალიან საინტერესო ღონისძიებას, კორპორატიულ ღონისძიებას თავისთან სტუდიაში, თავისთან რედაქციაში. ჩვენ სხვანაირი სახით წარმოგიდგებით და იქ ვიტყვით, ვინ ლექსებს წერთ, ვინ მღერით, ვინ პაროდიას ვაკეთებთ, ვინ ცეკვავთ და ასე შემდეგ და ვიწვევთ დაინტერესებულ პირებს, ვისაც უხარია, რომ ჩვენ მოვდივართ, ვისაც უხარია, რომ ჩვენ მართალი ადამიანები ვართ და წავიკითხავ ერთ ლექსს, დანარჩენს კიდე იქ წავიკითხავ იმ დროს. ერთი ძალიან მიყვარს ერთი ლექსი, ეს არის უსათაუროა, სულის ტაშფანდურა გარმონის წელვაში ჩაილია. მედოლე მდოლზე ორი თითი დაუწყა ბოლოს. გახევებული დარჩა დარბას რეკვიზიტები დეკორატორმა ჩამოხია კედლიდან ტილო. ეშმაკუნებმა ჩაიბინეს სხეულის კიბე, ორქიდეებით ავსებული ჭილყვავთა ეზო. სულის ამოსვლა ხრიალებდა, წვალობდა ტანში, გაწელილ გარმოს დაეფარა პოეტთა ჩერო. გადი გამოდი გუთანოო და ოროველა ხევსურ ქალაის ნაწაწლევი ნაძარცვი ფერი. ყალყაზე შემდგარი ფეშქაშ შავი ულაპე გაჩუმებული გარმონი და მტირალა გული. ჩაქრა სიცოცხლე, ჩემს ხვენშიაც გაჩნდნენ ვირთხები, უპატრონოტას დაუდუმდა პატრონის ჩანგი, ხოლო ჭინკები ათამაშდნენ დამწყდარ სიმებზე და გაწელილი, დარჩა
გარმონ. ძალიან დიდი მადლობა ქეთევან ჩვენთან მოგზაურობისათვის, ძალიან საინტერესო საუბრისათვის, ძალიან ლამაზი ლექსისათვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს სტუდიაში სტუმრად გვყავდა ქეთი სესიაშვილი, ჟურნალისტი. მე გემშვიდობებით ერთი კვირით მომავალ შეხვედრამდე.